მოგესალმები ჩვენს თომათბატონ პაატა ზაქარიაშვილს, მოგესალმებით ბატონი პაატა არის საქართველოს სახელმწიფო მინისტრი შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში. ანუ ბატონი პაატა არის ჩვენი ქვეყნის აღმასრულებელი ხელისუფლების, შეიძლება ითქვას, ნომერ პირველი წარმომადგენელი, რომლის უშუალო კომპეტენცია არის საქართველოში სხვადასხვა ეთნიკურ, რელიგიურ და სხვა ჯგუფებთან დაკავშირებული პოლიტიკის წარმართვა და ამ პოლიტიკის განხორციელება. ამიტომ მადლობა გადაუხადო ბატონ პაატას იმისთვის, რომ დრო გამონახა და მოგწანდა შესახვედრად ჩვენთან. მოგესალმებით, ეს არ არის პირველი შეხვედრა, რომელსაც ჩვენ ვაწყობთ და ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენი ქვეყნის მაღალი რანგის, ასე ვთქვათ, სახელმწიფო მოხელეები, მაღალი რანგის წარმომადგენლები მოდიან და თავიანთ პოზიციას გვიზიარებენ და ასევე ჩვენ პოზიციას ისმენენ იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ხედავთ ჩვენ ჩვენი ქვეყნის განვითარების პერსპექტივას და მე გვაჩნია, რომ მხოლოდ ან მხოლოდ დიალოგის მეშვეობით არის შესაძლებელი ქვეყანაში, ნებისმიერ ქვეყანაში, მათ შორის საქართველოშიც, ჭეშმარიტი დემოკრატიული პროცესის წარმართვა და მხოლოდ ან მხოლოდ დიალოგი არის ის მექანიზმი, რომელიც შესაძლებლობას აძლევს სხვადასხვა ჯგუფს ერთ ზოგად კონტექსტში, რასაც სახელმწიფო ქვია, რომ მისი ინტერესი იყოს მოსმენილი, მის პოზიცია იყოს გათვალისწინებული და მადლობა ჩვენს მინისტრს იმისთვის, რომ მოგწადა ჩვენთან შესახვედრად. ვთხოვ ტელეფონები გავთიშოთ, შეიძლება. დიდი მადლობა, მოგესალმებით. ჩვენთვის დიდი პატივია ყოველთვის უკეთა შეხვედრა. ყოველთვის ვერ ვახერხებ ხოლმე საჭირო წესა შეთანხმება ასე დაემთხვა, რომ რამოდენიმე შემომეცია ვორეთქვა, მაგრამ ყოველთვის მინდოდა მოსულიყავით და კარგია, რომ მაინც შევათანხმეთ დრო. მომავალში ბუნებრივია, მე ვთვლი, რომ მე ვალდებული ვარ ჩვენი მოსახლეობის წინაშეგზარებული ანგარიში წავიდე რეგულარულად. მომავალში ბუნებრივია ასე შეხვედრები ჩატარდება. ჩემ ნეგონმა თქვა, რომ სწორედ ჩემ სამინისტროს ეხება სამოქალაქო ინტეგრაციის საკითხები, ასე კითხები, რაც ეთნიკურ რელიგიურ მოცესულებს მიეკუთვნება და ამოკლედ რაღაც ქართულ ანგარიში წარმოგიდგა და შემდეგ ისაუბრებ, რა თქმა უნდა, უკვე თქვენ კითხვებს შარა გამოცდილო ჩემ საუბარში გამოჩეთებს საკითხი და უფრო საინტერესო საკითხები იყოს უფრო კითხვა წარმოდგენილი. როგორც კი დავინიშნა და ხართავობა მომიდა, რა თქმა უნდა, ერთი თავი საკითხი იყო საქართველოში არსებული უცესობის საკითხები. ეს ერთ-ერთი სერიოზული ჩვენი თუ შეიძლება ასე თქვა სახე არის საქართველოსი. ძალიან ცოტა ქვეყანა თუ დაიტრაბახებს და დაიტრაბახებს თავისი მრავალფეროვნებით ისეთ პატარ სახელმწიფო როგორც საქართველოა, სადაც ყველაზე მოსახლეობა არ შეფათება 5 მილიონს, სადაც მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილი ან ეკუთვნება ან ეთნიკურ, ან რელიგიურ უცესობას და საჩვენ სიმდიდრე, რომელიც ხშირად საწუხაროდ ყველას გააზრებული არ აგვაქვს ამ ისე ვერ პატენტებს ეძებდა, როგორც ეს მას ჩირდება. ამიტომ თავიდანვე დავიწყეთ მუშაობა ვინაიდან ამ სფეროში მუშაობარი მრავალი წელია სამოქალაქო სექტორში. ამიტომ ის პრობლემები კარგად ვიცოდი და დავიწყეთ ამ პრობლემებზე მუშაობა, თუმცა მიზეზთა გამო კოჰაბიტაციის პოპულარულ დაძაბულობის და როგორც დაგერარეხებოდა და არც ერთად არ ამდარარეხება ჩვენს თემებს, მაინც გავლენას ახდენდა ქვეყანაში არსებულ პრობლემებზე. სწორედ ახლა დასრულდა ციკლი საარჩევნო და უკვე სრულად პასუხისმგებლობა გადაიბარა კოალიცია ქართულმა ოცნებამ. შესაბამისად ეს მარტო არ არის გამარჯვება და მარტო საზეიმო განწყობა, ეს რა თქმა უნდა უაღრესად მაღალი პასუხისმგებლობა და ვალდებულებები შენ მოქალაქეების წინაშე, მიუხედავად ის რომ უახლოესი წელიწადი, ორი წელიწადი, 2016 წელს ბოლოს უწევს შემდეგი არჩევნები, ასე რომ რაღაც გადაკვეთა მოსახლეობა თავისუფალი იქნება ამ დაძაბული მარანთოვისა და წინა საარჩევნო კამპანიის საარჩევნო კონტექსტზე გამომდინარე და ხელისუფლება მეტი ვალდებული და პასუხისმგებლობით უკვე მოიკიდება იმ ამოცანების და გამოწვევების განკალავებას, რაც ჩვენ წინაშე დგას და ამ ფონზე მაინც ჩვენ მოვასწარით უკვე ჩემს სამინისტროს გარკვეული ნაბიჯები გადადგმა, რაც მრავალი წელი უნდა განხორციელებულიყო. ხშირ შემთხვევაში ჩვენი ეთნიკური უცესო წარმომადგენლებისა და რელიგიური უცესო წარმომადგენლების თანხვედრაში არ შეხვდებით, სადაც მე ვიყოფები ეს ტიპური მაგალითია, ჩვენ სომეხი თანამოქალაქეები განეკუთვნებიან თითქმის
ასპოცენტიანად როგორც ეთნიკურ ისე რელიგიურ ურთიერთობებს და შესაბამისად თან აქ როგორც ეთნიკურ საკითხებს ისე რელიგიურ საკითხებს უნდა მათთვის მნიშვნელოვანია ჩვენ მოახერხეთ ჯე კიდე პირველი პრემიერ-მინისტრის ან პრემიერ-მინისტრის ბატონ ბიძინევაჩის დროს საკითხების დაგენება და წარმოჩენა რომ საჭირო იყო მრავალწლიანი პრობლემების მოგვარება ესახებოდა პირველ რიგში რელიგიურ გაერთიანებებისთვის მხარდაჭერა, რომელმაც ისევე განიცადეს საბჭოთა ტოტალიტარული რეჟიმის დროს მთელუნა, როგორც მართლმადიდებელი ეკლესია, ჩვენ ვამაყობთ ჩვენი მართლმადიდებელი ეკლესიის მოსახლეობა, ისინი სკივწერალი მართლმადიდებელი პატივსცემას, საქართველოს მთავრობა მხარში ედგა მართლმადიდებელი ეკლესიას და უნაზღაურებდა იმ ზარალს, რაც მან განიცადა საბჭოთა ტოტალიტარული რეჟიმის დროს, მაგრამ ვთვლით, რომ სხვა რელიგიურ გაერთიანებებმა ასევე განიცადეს ეს დევნა და ცოტა იყოს აღარ იყოს ორი, როცა მოსახლეობის ერთ ნაწილს ემსახურებოდა სახელმწიფო და სხვა ნაწილს სხვა დანარჩენ ნაწილს არ ემსახურებოდა, ამიტომ იმ რელიგიურ გაერთიანებებს, ვისაც ასევე გიწვნიეს თავის საბჭოთა რეჟიმის სიმძაფრე, მათაც ეს მიღებული გაწყვეტილება, რომ მომხდარიყო მხარდაჭერა. შესაბამისად ათეთ მხარდაჭერა იყოს რეალიზებული, შეიქმნა ასევე ჩვენი ინიციატივით, შეიქმნა სააგენტო, სპეციალური სახელმწიფო სააგენტო რელიგიურ საკითხებთან დაკავშირებით, რათა უკვე ყველა ეს საკითხები, როგორც იქნება დაფინანსება თუ მხარდაჭერა, ასევე სხვა საკითხები გვარდებოდეს წინასწარ და არეთოს ფაქტობ, იმიტომ რომ პრაქტიკა იყო ასეთი, რომ ვიდრე პრობლემა შეიქმნებოდა, მანამდე სახელმწიფო არეაგირებდა. ამის მაგალითები ქონდა უახლოეს პერიოდში იგივე ეს ისლამთან დაკავშირებით მეჩეთების პრობლემა იყო, სხვა საკითხები და გვიწევდა უკვე ხანძრის ჩათხობის რეჟიმში მუშაობა, რაც არ მგონია რომ სახელმწიფოს ყოველდღიური საქმიანობა უნდა იყოს, პრევენცია და პოლიტიკის ჩამოყალიბება, ამასო შეიქმნა სწორედ ეს სააგენტო. ისტორიაში არის უამრავი სხვა საკითხები, მათ შორის უძრავი ქონების შესწავლა, გადაცემა, არასადავო საკითხებია და ასეთი არის ძირითადად არასადავო უძაფრონებაზე საუბარი. გარდა ამის არის სადავო საკითხები, ბუნებრივია სახელმწიფო არსებობს სოციალური ორგანიზმის სახელმწიფო და მრავალსაუკუნოვანი არსებობს რაღაც ტრადიციები, შეიძლება თავად სახელმწიფო საჭიროა ვალდებულია თავიანთ მოქალაქეების საკითხები კარგად შეისწავლოს, ეს სადავო საკითხებია და სახელმწიფოს ეხება ეს რომ ჩაეროს სადავო საკითხებში და მიიღოს ეს გასწრული, რომელიც თავის მოქალაქეთა ინტერესებზე იქნება გამომდინარე. აქ რა თქმა უნდა საკითხები არის იდენტობის მიმართულებით, უცესობის მიმართულებით, არის სპეციალური სახელმწიფო პროგრამა, რომელთაც დაცული არის ჩვენი უცესობის წარმომადგენლების იდენტობა, კულტურული იდენტობა იქნება თუ ხელშეწყობა იმ პირობებში არსებობის, რაც არის საცალდებესა თუ ის ენა. აღმართულები ჩვენ ვოკალთ აღებული ვალდებულები ევროპის წინაშე, სწორედ 27 ივნის მართლაც ისტორიული კი არის საქართველოსათვის, ჩვენ ინსტიტუციონალურად ხდებით ევროპული ინსტიტუტების წევრი, შესაბამისად ვალდებულებები უფრო მეტად იქნება. და მე მიხარია, რომ ეს არ არის მხოლოდ ისეთ საზეიმო განწყობა არჩევნების არ იყოს, არამედ ვალდებულებების მიმართ მეტი პატივისცემა და ევროპული ჩვენი ევროპელი პარტნიორები უფრო მეტად მოხდოვენ ვალდებულების შესრულებას, რასაც ჩვენ ახალგაზრდა სახელმწიფოები გვაქვს უკვე მრავალი წელია და მიზეზთა გამო ეს ვალდებულებები არ სრულდება. შესაბამისად უკვე ამ ვალდებულების შესრულების მართაც იქნება სახელმწიფო მეტად უფრო ყურადღებიანი უნდა იყოს. მე მთხოვს ასევე კონფლიქტებზე, თქო შეიძლება პირდაპირ რა გვეხება ჩვენ შეხოთას, მაგრამ როგორც მოქალაქეებს გვეხება ბუნებრივია. ეს ზოგადად უკაცრავად ნებისმიერი საკითხი, რომელიც ჩვენს ქვეყანას შეეხება, ანუ საქართველოს, პირველად საქართველოს მოქალაქეები და ნებისმიერი საკითხი, რომელიც საქართველოსთან არის დაკავშირებული, პირდაპირ პროპორციულად შეეხება ნებისმიერ მოქალაქეს, ანუ იქნება ეს კონფლიქტი, რა თქმა უნდა, ეს ჩვენზე წაისახება, რა თქმა უნდა, ჩვენთვის როგორც სომხური წარმომავლობის მოქალაქეებისთვის დაუშვათ შეიძლება საინტერესო, განსაკუთრებით საინტერესო იყოს იმის მოსმენა, თუ რა პოლიტიკა არსებობს დაუშვათ ჩამორთმეული ტაძრების რესტიტუციის საკითხთან მიმართებაში, მაგრამ არანაკლებ საინტერესო არის ასევე კონფლიქტურ რეგიონებთან მიმართებაში პოზიციის მოსმენა, ეკონომიკის განვითარება და ინფრასტრუქტურის განვითარება და ზოგადად ყველაფერთან დაკავშირებით. ხო, ბუნებრივია ყველა თემას რომ შევეხებით, ამიტომ თუ დარჩება როგორც თქვენ საინტერესოა, მეკითხებით საშუალო კითხვით, შემიკითხებით საშუალო შეიძლება უპასუხო. რა თქმა უნდა, აქ შეხება კონფლიქტებს, რა თქმა უნდა, ვითარება რთულადაა.
მითხრა რომ ჩვენ ყველა ხედავთ კარგად რომ რამდენად გამძაფრებულია რუსული ფაქტორი ჩვენს არეალში უკრაინის მართულებით და რაც მოხდა ხელთან დაკავშირებით ამ ფონზე ბუნებრივია საქართველოს არობას გაათმაგებული ენერგია გვჭირდება რათა მოხდეს ამის ყველაფრის ზედაბალანსება რომ საქართველოს სახელმწიფოს ინტერესები იყოს დაცული პირველ რიგში მეგონიო ჩვენ ვახერხებთ ღირსეულ გამოკლავების გამოწვევებს და ყველაზე მეყვალზე სიტული მეტი სიტული რაც კი რასაც კი წარმოწყდეს არ მარტოხალების პრობლემას თავისთავად პრობლემა მაგრამ ეს არ არის გამოდენილი მოსახლეობის არ დაღუპული მოსახლეობის არ დაკარგული სოფლები ჩვენ და საუბედუროდ უნდა აღვნიშნოთ საქართველოს დამოუკიდებლობიდან მოყოლებული არსებობდა ხელისუფლება გამსახურდებული იყო თუ შევარდაძე თუ სააკაშვილი რომ პირველ წელს ნახევარში არ მოეხდინათ საკმაოდ სერიოზული პრობლემები აქ ქონოდათ კომპიუტერულ გარდაქმნაში და აქ ქონოდათ როგორც მოსახლეობის დიდი ნაწილის დაღუპვა ესე გამოდევნა ესე სოფლებს დაკარგვა და დევნილობა რაც ახლა და ჩვენ იმ ფონზე როცა რუსეთის სულაც არ გახდა უკეთესი არამედ გარკვეულწილად უფრო სამცის მოწოდვი გახდა სოფლიოს და ჩვენ ხედავთ ყველა სექტორის სოფლიო როგორ ფიქრობს როგორ შეაჩეროს როგორ შემოჭოს რუსეთის დაკული ამბიციები უკრაინის მართულებით და აღმოსავლეთ ევროპაში მდინარე პროცესებში და როგორ ხედავენ მის როლს ერთგულ გაზთან დაკავშირებით ამ ფონზე ბუნებრივია მე მიმოჩნია რომ ჩვენ სწორი სტრატეგია ამერჩიეთ ჩვენ კონფლიქტის მოგვარება სამ პრინციპზე დაფუძნებული პირველი არის დიალოგის აღგენა დიალოგის ფორმის პოვნა აფუძნდოს საზოგადოებებთან რაც საკმაოდ შეჩერებული იყო 2006 წლიდან საფრთხეში და ხელისუფლება ჩათვალა რომ თავარი ფაქტორი რუსეთია ამიტომ აზია არ უნდა აფუძნდოს საზოგადოებებთან საუბარს რაც მე არ ვთანხმებოდი თუ გინდა ბერჩენი კოლეგარი თანხმებოდა საფრთხეში და მან გააჩერა პროცესები აფუძნდოს მართულებით და თელი გავლენები რუსეთს გადააბარა რუსეთ მართავდა უკვე ვითარებას ჩვენ ამოცანა როგორ მე შევასუსტოთ რუსული გავლენები და ჩვენ თუ გავდეთ კომპიუტერ კონტაქტებს აფხაზურ საზოგადოებებთან ეს რთულია მაგრამ ეს შესაძლებელია კეთდება რაღაც გარკვეულ პრობლემებს ყველაფერი მეორე მიმართულება კომპიუტერის მოგვარებაში ეს არის ევროინტეგრაცია ჩვენი ევროპეიზაცია ვიტყოდი რომელიც პირდაპირ დაკავშირებულია დემოკრატიზაციასთან თუ ბოლო არჩევნებია მის მაგალითია რომ ჩვენ თარგმნება სწორედ სიოზური რეფორმა საქართველოს დემოკრატიზაციის მიმართულებით იმიტომ რომ უნიკალური არჩევნები ჩატარდა და საკმაოდ უპრობლემო ვიტყოდი თუმცა თქო უნდა არსებობს ეპიზოდები სადაც შესასწავლია მაგრამ აშკარად 2000-ზე მეტი ადამიანი იქნა არჩეული საკმაოდ უნიკალურ საარჩევნო კამპანიის დროს რაც თავისთავად სიოზური ნაბიჯი არის იმ განაცხადისაკენ რომ ჩვენ მართლაც ვაპირებთ ევროპული ტიპის სახელმწიფო შევიქმნათ და მესამე მართულება ეს არის უსტრუქტურო ძალაგება. რაც რა თქმა უნდა ძალიან რთულია, მაგრამ შესაძლებელია. ჩვენ მოვსვით აგრესიული რიტორიკა და პრაქტიკულად ხედავთ კიდევაც რომ საპასუხოდაც არ არის აგრესიული რიტორიკა საქართველოს მიმართ ჩვენ დავიწყეთ თანამშრომლობა და თანამშრომლობის ნაბიჯები ჩვენ გადავდგით და ეს იყო პირველი რიგში ოლიმპიადაში მონაწილეობა რაც არ იყო იური მიღებული გაწოდება იმიტომ რომ საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილი ჩვენი მომხრეებიც კი ამის ამას არ თანხმებოდნენ და იგივე აბსოლუტურად მესმოდა მე მახალგაზრდების ჩვენი მომხრეების მიტინგებს ვიწყოთ თუ მე მიწყობდნენ რათა თუმცა ჩაეთვლიდნენ რომ არ სწორნაბეჯი იყო მაგრამ დღემდე მე გონდებოდი მიხვდა რომ ჩვენ სწორნაბეჯი გადავდგით ამით ვაჩვენეთ სოფლიოს რომ მიუხედავად ყოფილისა ჩვენ ინტერესებში ოლიმპიადებს შედობენ ჩატარება და იმ უსაფრთხოების პირობების შექმნა რამაც შემდეგ უკვე რუსეთს გაკოცილა და ავალდებულა კიდეც რომ რამოდენჯერ განაცხადეს რომ ისინი მადლობელი არის საქართველოს ევროპის ოლიმპიადამ ნორმალურად ჩატარდა ოლიმპიადა ოლიმპიადა ეჯერად აქტია და მოდის და მიდის მაგრამ შეგამომრავ სხვა პრობლემები ჩვენს კავკასიაში ჩვენ კავკასიაში ჩვენ ვიცით რუსეთისთვის არ არის ჩვენ კავკასია იდეალური რეგიონი კარგი ბევრი პრობლემები ჩვენ ხარახმავართ ასევე ვზათავართ ვითანამშრომლოთ მასთან რათა ჩვენ კავკასია იყოს სამშვიდობო ზონა და მაქსიმალურად საქართველო იყოს ჩართული რათა ეს მართულებები იყოს თანამშრომლობის ადგილი და არა კონფრონტაციის საფუძველი და ადრე ხედავდით რომ უფრო კონფრონტაციის ადგილი იყო ვიდრე თანამშრომლობის ადგილი ბუნებრივია ჩვენთვის მნიშვნელოვანია ჩვენმა დემოკრატიზაციამ და ევროპისკენ სწრაფვამ მეტი სტაბილურობა და ბალანსი შემოიტანოს რეგიონში უაღრესად ჩვენთვის ჩვენ მეზობლებთან პრიორიტეტ აზერბაიჯანს სამხრეთთან უთანხმოების გამყარება გამტკიცება ახლა სწორედ ყოველ ჩამოდის თუ არ ხდები სოკეთის პრეზიდენტი ეს მნიშვნელოვანი მოვლენა და მართლაც გვიდა რომ ჩვენი კეთილმეზობლობა მოკიდებულება ყველა სახელმწიფოსთან იყოს
нормалури, самтоко таа се врати по сите джерџи, бидејќи ти видре арабскиот дипломатичар уртитува, маграм, буде првије се врагуваа, видре русе со купи дека пуќе се капусти е толеби, тунца, спами во толеби за товар, ти таа нашол од добро, се тоа се многу како на бијче, бијќи се посебно продукцист, катанит, та, а се ампорит не гонирам, чија на газа кошто на бијч со на бијче се одгав. Ше се помислат, аман каму таа витаре бада, мети доба ше бојта на осуда апказу са згодувајаш индератро и како се були проблеме би, агарте проблеме би, ши агарте ба картуни теми са спекуляција. И са чајара, нехла, апказачи политикома кризис, кеја чајара да би динјар робс, политикома кризис варо, ти били се врели робс рада ваша улес. Разправи става да Мишелованија, да која нахеда ту вина, централури, цавхуани фигура, туги ди проблеме би, разгре са сохуши хтеба, чуе хвала харестан, гуак, медлаклебата, Нормално бурте тоа бада, Петрови само да е косте пак тоа мартове не апказа тиса, чуј мартове не бурте е тоа на, таа нова хрхт иде во цама се, чуј тоа таори е моцана, таа вечот галис мосахле оба, Петро галис мосахле оба за дзир тади, за тоа лопу мас политик ур хасија тие хама, си ми тоа чеџо би сакме се, та мокме да го зеа парка да сула, мага мар чансро мар мокте да мокме да бис мокме да бика да сула, Петро кола политик ур зала да сула, Петро арам си интересе фшера, галис ајде мосахле оба. Тај за цабо видес, тупцарат поуда како за бокве дебас адгрилија, кем тоа што кулиат се, но дидо модио да соле ти битром, кали се нешто со хлоби, дидо на цел сит коста, мати гаге биду канонот, да урик дат егзо да биде паспорте би, чуе на арсу да биде биде паспорте, се не бисо шипу канону, а чуе за зема бух тоа не улад, е паспорте би тоа арше се на сакато од скалот дебело бас, арше се на бе нормату лакте, се тоа скалот се на сакато од скалот дебело паспорте би, да магам чуј таварија на паспорте, чуј таварија, разе само дека се лапараки, а таму не се плеба од еве одес. Када ти не се плеба, кога ти не се плеба, економико сакаме да се плеба, сакаме да се плеба, коне мазда се шедек, таа коме були оро, кола перик не беше ром, мосахле оба, го ускари се јуши се тоа да пази чија лик не ба, шели сме буне политикори, кризи се згамо. Чуен харши го дека се савлети на дулат, холгварија се дев, а пати ти кури ганска да ја бизгари шеда, тули ром, Натурно се рихедаве, чуе со напијеси, мад мостот тро, чуе цело русета таа вода бутуте тоа бада, а халикера да заклуб заше укунато, да, машкарато, хедаве ро, чуе ни цело ба, ми поцеје тоа напазло, со сазгадо лептан, арис гул се види, ше саба ми сад, ситит ми сарап, сакам ато да, арап то, сакрити коро, чуе да гас напијеси вртка, ото сорс, буле бе копис бугоре, бак зело дианија, ето цел за чиј. Алгоритма, чуј не халкан ше утврди политика, марто бол одсечен за многу што е ти политика, чуј не халкан диалог из политика за, добро се разгледа из политика за, поне би амаш чија друг, мага би го нирам, но кое прволе нишне би, ромарезе, апхазови крезеси, рака за колку нишне би, арса, и ход харапшам во лоби, су тето би, су пру инфраструктура, тоа не зе, рака за кол, и конда рака су тето би, биде и медијалу така за деба, руски, ситуација да лак деба. Правите се за моклет, ту ми се миро, ту и ке да кит кади кит кусу пасу. Сеги, кит паби ту гуаус, мектхол, ту ше излеварум да мов зандет, кој ни тавиц армуат гино, ту даушуат, мизе стагамо, дактир дебат таргмани, даушуат, вичитром джавахит дана царианак армуат генлеби, Мејварт кој изгледа карбуле баширом, таргмани туѓи срнувало, арарис проблема, да, ги тој би тугал, хол, туарда, мемак се фики тоа батон па тастан, а утком е, арги, батон па да, се ги, тој би занет ром, сакартвелос хели суплебис, сагарио политики сертерти, а се утквад вектор тагани арис, истром чуенс регионши хоела сахелмти постан. Ей хос ертнаирад карги утиертоба, да, ама стандарт ашуле бит минда ерти фактише сакае многахсенот, ромелшит сам цухарот, каму икуета ерти мезобели куернис, чуени куернис ши да сакаме вчи чаревис, арам холд стелуба, арамет конкретул чаревис фактит, ерзот многахсенеба храмаиси. Сомехиерис твис, мтел мсоплиоши, арис мишнолвани арамполот имитром меорем мсоплиомши гамарджуеба икнамо повебули, арамед имитац ром к
ქალაქ შუშის განთავისუფლება იქნა ამ დღეს განხორციელებული. ანუ განთავისუფლდა ჩვენი, ანუ სომხების, მიუხედავად ჩვენი ცხოვრების ადგილმდებარეობისა, ჩვენი ისტორიული სამშობლოს უმნიშვნელოვანესი ქალაქი, მთიანი ყარაბაღის რესპუბლიკის ქალაქი შუში. ამასთან დაკავშირებით საქართველოს სომხური სათვისტომო უკანასკნელი 8 წლის განმავლობაში შეიძლება ითქვას აწყობს ღონისძიებებს და ამ ღონისძიებებით ჩვენ უბრალოდ ყოველსა პატივს მივაგებთ იმ ცხოვრთა ხსოვნას, რომლებიც შეეწირნენ ამ ყველაფერს და ასევე აღნიშნავთ იმ სიხარულს, რომელიც ჩვენ გვერდგო უფლისგან, იმიტომ რომ განთავისუფლდა ჩვენი ისტორიული სამშობლოს უნიშნავანესი ქალაქი. წელს პირველად მოხდა ეს, როდესაც ჩვენ გვქონდა მოლაპარაკება კერძო ორგანიზაციასთან, ეს არის ათბოლი, ასეთი დარბაზი, რომელშიც შაშანად სხვა შორის იყო ღონისძიება ორგანიზებული და პირველად მოხდა ის, რომ სამწუხაროდ აზერბაიჯანის ოფიციალური ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან პროტესტი იქნა გამოხატული. საქართველოს აზერბაიჯანის საელჩოს წარმომადგენლების პროტესტი გამოხატეს ამასთან დაკავშირებით, რომ როგორ შეიძლება საქართველოში სომხური სათვისტომო საქართველოს სომეხ წარმოს მოქალაქეების მიერ, ესე იგი აღნიშნა ქალაქშუშის ლიბერაცია, ანუ განთავისუფლება და ასევე აზერბაიჯანის თანამემამულეთა საკითხების სახელმწიფო დეპარტამენტის ხელმძღვანელმა პროტესტი გამოხატა და თქვა, რომ ეს არ შეიძლება, რომ დაშვებულ იქნა საქართველოში. ამის საპასუხოდ შემდეგ არტფოლის, ასე ვთქვათ, ადმინისტრაციამ ჩვენ ბოლო დღეს, ანუ რამდენიმე საათით ადრე, უარი გვითხრა დარბაზის ქირაზე და უფრო მეტიც, შემდეგ ჩვენ რა თქმა უნდა უფრო კარგად მოვაწყვეთ ის ღონისძიება, რომლის ორგანიზება გვიმეორა და უფრო კარგად ჩაიარა ამ ყველაფერმა. მაგრამ რა არის ჩვენთვის პრობლემატური? არის ის, რომ სამწუხაროდ ჩვენი ხელისუფლების არც ერთმა წარმომადგენელმა არ გამოხატა პროტესტი იმის გამო, რომ მესამე ქვეყნის ოფიციალური წარმომადგენლები ჩაერივნენ ჩვენი ქვეყნის შიდა საქმეებში პირველი და ყველაზე სახიფათო არის ის, რომ ამით მათ შეზღუდეს ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების, კონკრეტულად სომხური წარმომავლობის მოქალაქეების კულტურული უფლებების რეალიზება. ანუ მათმა ჩარევამ გამოიწვია ჩვენი თანამოქალაქეების უფლებების დარღვევა. სამწუხარო არის ის, რომ ხელისუფლების არც ერთმა წარმომადგენელმა ამაზე პროტესტი არ გამოხატა. ჩემი კითხვა ამაში მდგომარეობს, ბატონო პაადა, რატო მოხდა ეს ასე, ანუ პროტესტი რატო არ იქნა გამოხატული ამ შემთხვევაში მესამე ქვეყნის წარმომადგენლების მხრიდან ჩვენი ქვეყნის შიდა საქმეებში ჩარევის გამო და როგორ ფიქრობთ, არის თუ არა ეს სახიფათო, როდესაც მესამე ქვეყანა ამ შემთხვევაში აზერბაიჯანი ერევა საქართველოს შიდა საქმეებში და ამ ჩარევის გამო ირღვევა ჩვენი თანამოქალაქეების უფლებები? პირველ რიგში ის, რომ ეს ღონისძიება ჩატარდა, ანუ საქართველო ყოფილიყო წინააღმდეგი, ღონისძიება ჩატარდებოდა, ხო? ანუ აშკარაა, რომ საქართველოს ინტერესი არ არის გამოხატული ჩვენ გარდა მაგ ეპიზოდისა, რა სამხორო ეპიზოდია ზოგადად, ჩვენ ნახეთ იგივე პროცესახლაში ერთი ღონისძიება ჩაიშალა. ასევე კერძო სექტორთან იყო შეთანხმებული რაღაც გარკვეული ღონისძიება, იმედის ფესტივალი. ის ჩატარდა ეკლესიის ეზოში. ხო, მაგას გეუბნით. ანუ ზოგადად კერძო პირთა, კერძო მხარესთან გარიგება, რომელიც იშლება, ეს ამას ვერ დავაბრალებ ხოლმე სახელმწიფოს. სახელმწიფო გამბულად არ ჩადეულა და როგორც დაწყებული ვარ, სახელმწიფოს ინტერესებში არის ხო, რომ მაგალითად მის მოქალაქეებს არ აღენიშნათ ესა თუ ის დღესასწაული, ჩვენ საქართველოში სიტყვის თავისუფლება, გამოხატვის თავისუფლება, ჩვენ არ ზღუდავთ არც ერთ ჩვენს მოქალაქეს, რათა თავიანთი ინტერესები და გამომდინარე განახორციელონ თავისი რაღაც კონზებები, თუს არ გაკმო საქართველოს სახელმწიფოს წინადეგ არ არის მიმართული და ამიტომ კარგად ნიშნები ამის არ იყოს, მაგრამ საფუძვალო დაგვოსტა, რომ ის კერძო ფირმა, რომელთა რა თქმა უნდა დადებული საშუალება თუ შეთანხმება, ან უარი თქვა მიზეზ და რა გამოიწვია მიზეზი ამის დოკუმენტაციის არარსებობა, შეიძლება პირ იყოს ლაპარაკი, მაგრამ ფაქტია, რომ პირველ შემთხვევაში არაა და ეს მართლა გეხება, სხვა შემთხვევებშიც ყოფილა, რომ მიზეზ და გამო ამა თუ იმ კერძო ფირმა უცეთ მოულოდნად უარი თქვა მის მიერ თავისთავად აღებულ ვალდებულებებს, პროცესების მაგალითს მომიყვანეთ ამ მართულებებს. ჩვენ თავარია, რომ მოხდეს არ შეიზღუდოს თავისუფლება და გამოხატოს თავისუფლება.
Rachekeba, Kongo, Temas, or Chilepai, Azerbaijan, some Kazutos, of Karopaktiarom, Chen, or Vesubal Shores, Chapas of the Shores, or Azerbaijan, the Sokatia, came to Mogorabelia, completed the Savis Rito, completed Karabashi, or Milsat Honda, San, Serusu, Kalina Saktes, the Regulus, Abdulba, the Sako, this Mara Esatoprio problema, Chen Velo de Pito. Metrakle ba tsapogen amakira rakhdeba am kompetitsiis gashemo gargabitsi dro mushaobs miski jgupi romelits mravali tselia tsdobs ragas ipovos tsapolis tseli formula robes misadebi ikneba kompetitsi kharebisats tsoga faktia vidre miski jgupi verta ardasos mushaobas da ar ar ipovis kamosavat tsobets misadebi ikneba kharebisats manamde tslelia chven damokidebulva kondes am amatulo tipo saertashoriso samartlis mierari aghebuli kontrolze ეს კონფლიქტი, ამიტომ ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ რომ ისეთი ნაბიჯი გადავდგათ, რომელიც მისაღები იქნება ჩვენი მეზობლებისაც, რომ საქართველოს პოზიცია გაფოდება სხვა ქვეყნის პოზიციისაგან, ჩვენ ორი სახელმწიფო ჩვენი მეზობელი სახელმწიფო, ორი სახელმწიფო ჩვენი მეგობარი სახელმწიფოები არიან და თვით რომ ჩვენ ისეთ ნაბიჯებს გადავდგათ, რომ სულ ცოტა ვითარება არ გამოწოდდეს და მეტი რომ იყოს მშვიდობის შვიდობა შეუწყოთ ხელი, ამიტომ როგორც ეთნიკური სომხები, ჩვენი მოქალაქეები, ეთნიკური აზერბაიჯანელი, ჩვენი მოქალაქეები, ისინი აღრიშნავენ თავიანთ რაღაც გარკვეულ თავის ინტერესთა გამომდინარე სხვადასხვა ღონისძიებებს, მათ შორის დაკავშირებულს სხვა ქვეყანებში არსებულ განხორციელებულ რაღაც პროცესებს მიმართ, ანუ არც ერთი ეს ეპიზოდი არ უკავშირდება საქართველოს უშუალოდ, მაგრამ ჩვენ პატივისცემთ ჩვენს მოქალაქეებს, რომ მათ აქვთ სხვა ღირებულებებიც, რომელიც პირდაპირ კავშირში არ არის საქართველოსთან, მაგრამ ეს მათი ღირებულებებია და ჩვენ უნდა პატივისცემთ მათ გამოხატვის, რომ მათ გამოხატვის თავისუფლებას და ისეთ თავისუფლებას. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ ისეთი ისე ვქნათ პირობები, რომ თქვენ გქონდეთ საშუალება ამ გონიზებს შეკრებით, რომ ჩაატარეთ ეს გონიზება. თუ მომავალშიც მოგვიწევს ასე პრობლემებს ერთადგინოთ, წინასწარჯობია რომ თადარიგით ამიჭიროთ და კომპენსი რომ სულ 2-3 საათით ადრე ხდებოდა გარკვევა, იქნებოდა თუ არ იქნებოდა ჩატარებული ეს გონიზება იმ ადგილზე, სადაც იყო დაგებული. ამიტომ ძალიან ბოლოს, ძალიან გვიან გაიყო ვითარება და ჯობია წინასწარ ვიყოთ უფრო თადარიგით ამიჭიროთ, უფრო და უფრო მოზადებული იყოს ის სტრუქტურები, ვიც მოზადებული არიან, თავის მოქალაქეების უფლებები დაიცვა. შეიძლება შეგვიძლია. მოგძანი. Okay, so I'm going to talk about the television. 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 Russia, something that I'll say, check it on. Rai, he said, stop it still, but Stever, I do tell Itreba, Itreb, Meramat Skaketeva, Rusla do it when your opponent, Baltivam Kalus and stuff. Hashi said, Tamut Genaro, when Sut Tavas was Shikar Gamusulida, Tavis Gamat Levagit. Eratuteva is, Zalian, my interest, rather. Mers Marto Chemia Triaris, Sazuga do Ibashi, Aries, Mitzev's Halton, La Paragida, Rasas, and Imperial Sources. Ჩეკი, მაინდო ძალიან ძნელია ასეთ პირობებში მუშაობა, როცა თუ თავის გამართლებაში ხარ. ჩემს მე გულისხმობ თუ ზოგადად არა, საერთოდ ჩვენ ხელისუფლებას გულისხმობ. ეგ პარლამენტშიც ხდება, ეგ თავრობაშიც ხდება. აი ეს მაინტერესებს. დემოკრატია ეს ერთიზერდება პარლამენტთან იმართება. არა, მაგრამ კერძოდ არა, მე მესმის ქენი მართლა ჩემი როგორც მოქალაქის უბრალოდ რაცაც ბატონო ლეონო, რაც საქართველოსში ხდება, ეს ჩვენი ტკივილია. მარტო ის არა, რაც სოფლი საკითხებია, იქ ეკლესია. ჩვენ ამ ქვეყნის მოქალაქეები ვართ. მინდა ნორმალურად, მინიმალურად ჩვენი პატრიოტიზმის ქვეყნის დამოკიდებულება. ჩვენ ვცდილობთ შეიძლება ზედმეტი მოგვიდეს ნამდვილად, მაგრამ მიჩვენია ზედმეტი მოგვიდეს მშვიდობაში და ზედმეტი მოგვიდეს ომში. ამიტომ მართლაც არ უყვები ჩვენს ოპონენტებს კონფრონტაციაში. ჩემი სტილიცა კომპიუტერში მუშაობდა ეს გამოცდილება ოგუსის ხში მაგალბათ რომ კონფრონტაცია ჯობია ყველაფერი.
როგორც კი ჩვენი ოპონენტი დაინტერესებულია სამუდამოს პროვოკაციას, სამუდამოს დაძაბულობაზე, ის ამით იგებს. და სხვა რამას რესურსი არ გააჩნია. შიდა პოლიტიკაში სასიარ სამწუხაროდ ხარო ჩვენ ოპონენტებს სხვა არაფერი არ აქვს რესურსი გარდა იმისა, რომ შექმნან პროვოკაციული გარემო და იქ ჩაგვითვლიონ. ანუ მათ მოედანზე გაგვიყვანონ. ანუ ამ ფონზე ჯობია რაღაც უკან დახევაც კი მე მაშინ ვერ სამართლოს რო ხედავ, თუ ეს ეხება შემოქალაქების უფლებების დაცვას, მათა არ ჩართვას პოლიტიკურ დაძაბულობაში. ეს არ არის კარგი გეკარგებით, თვალსაჩემი არის ეს, მაგრამ სამაგეროდ არსებობს სამოქალაქო მშვიდობა, მაგრამ ისეთქო გავს სამოქალაქო სიმშვიდე არსებობს, რომ მოსახლეობა დარწმუნებულია, რომ აი საკმაოდ მართლაც საკმაოდ განსაცვიფრო უმტკივნო ჩაიარა მარჩევნები. ესე რომ ყველაზე ადგილობრივი არჩევნები ყველაზე რთული არჩევნებია, ხო? იქ პოლიტიკური პარტიების კი არის ზვიგან, ადამიანები ზვიგან თავის მომავალზე. სადღაც რომელიღაც რაიონში ვიღაცას უნდა იყოს გამგებელი. ამ საქართველოს წევრი და სულ რა ინტერესებს პარტია. მას აინტერესებს თვითონ რომ რა იქნება 3-4 წელს განმავლობაში. ჩართავ თავის ნახტესავებს, მეზობლებს, ყველას და ამ ფონზე ყველაფერი მოსალოდნელია და მე ეს ყველაფერში გააფორმო როგორც პოლიტიკური დაპირისპირება. აი ამ ფონზე მიყვა კარგად ისეთ ვინაურ ჩვენ ხო კავკასიელები, ქართველები, საქართველოს მოქალაქეები, როგორც ცხელთავიანები ხშირად და ყველაფერს ხავსულები თუ წამასწავლები. და ამ ფონზე მართლაც მშვენივრად ჩაიარა ყველაფერმა შვიდა წნარა და მართლაც სანიმუშოთ, იმიტომ რომ ყველგან ვცდილობდით რომ რაღაცნაირ დისტანცია დაგოცვა და არ ამყოლოდით პროვოკაციას. მე მომიწია რამოდენიმე მარნეულში ყოფნა, იმ პერიოდში დაძაბულობა იყო და მოუწოდებდი ჩვენს მომხრეებს, რომ ძალიან ვხდით რომ არ ამყოლოდნენ იმ პროვოკაციას, რაც მოსალოდნელი იყო და კანდიდატის მოსვლაც კი დაგჭირდა, რათა არ გახორცლებული იყოს სამართლიანო პროექტი ვიწრომდე ეთნიკური რაღაც პრობლემების შექმნისა. და ხო და ამიტომ და მაინც მოსახლეობა თავისი გაიტარა და მაინც ხმამისა ქართულოსების წარმოადგენას. ასე რომ მე მესმის თქვენი აბსოლუტურად, მაგრამ ჯობია შუდა წნარად გავისტუმროთ თქვათ ასე ის პოლიტიკური ძალა, რომელიც მოს არაფერი არ დარჩენია გარდა პროვოკაციებისა. და მართლაც ქვეყანა დავახენოთ მშვიდობის და მშვენებლობის გზაზე, იმით რომ ჩვენ წინ ბევრ საკითხებს გასაწყვეტი. არ ვიცი, ამ თუ კონკრეტულ ეპიზოდზე ვკითხავ, უფრო შეგვიძლია კონკრეტულ გიპასუხოთ, მაგრამ ზოგადად ეს ჩვენ დამოკიდო ესეთია, რომ არა უკვე და არ ჩავყვეთ რაღაც კონფრონტაციაში. ეს არის და კითხვაშიცემია, რომ ზოგჯერ რაღაც სისუსტის გამოვლენა არის, მაგრამ ეს არ არის სისუსტე, ეს არის სიძლიერის გამოვლენა. როცა შეგიძლია უკან და როცა შეგიძლია გამოკვნდებულ ხელს არ უპასუხო ხელით, ეს უფრო სიძლიერეა ვიდრე ვიდრეს ის უსწრებს ეს გონია. ჩვენი ჩაგერებს. ამ ჩაგერებს და გამარჯვებულები ვართ და 7.7% აიღო ნაციონალურ მოძრაობამ თლიანად, რომ დააჯამო თქვენ ყველა საკრებულოს ეხლა წევრების რაოდენობა, გამოქვეყნდა უკვე ცეთავ საარჩევნო კომისიის დასკვნა, ნახავთ რომ 7%-ზე მეტი არ აქვს დაგებული და რა უხარიათ ამბლოთ არის. ამიტომ არ ჩაგერებს. საუბრები მილენა ოგანესიანი. ბატონო პატა, როგორ დაახასიათებდით ეთნიკურ პოლიტიკას საქართველოში? ანუ ამ შემთხვევაში პოლიტიკა არა როგორც პოლიტიკა, politics, არამედ როგორც policy, ანუ პოლიტიკის მსვლელობა. და კერძოდ როგორია ამ პოლიტიკის პრიორიტეტები დღევანდელ საქართველოში, მიღწევები და გამოწვევები? მადლობა, ეს მე მეხედო უშუალოდ კონკრეტ თემას კითხვა. მართლა ჩვენ მე პირადად როგორც მოქალაქე და როგორც მინისტრი ვამაყობ, რომ ჩვენ ასეთი მრავალფეროვანი ქვეყანა ყავს, მართლა სიმდიდრეა ეს და ერთი წამიდაც არ თვალთვაქცო და პოლიტიკურ განცდას არ ვაკეთებ ამ დროს, ძალიან დიდი ხანი მე მას მომობდი ხოლმე, ზოგადად ვიხარო სამოქალაქო საზოგადოებაში, მაშინაც ეს არის ჩვენ უდიდესი მონოპოლარი, საქართველოს მონოპოლარი, ყველა მოქალაქის მონოპოლარია, ჩვენ ერთად ერთ ტერიტორიაზე მრავალსაუკუნეა ცხოვრობთ. რატომ პრობლემებს იყო, მაგრამ ისო ერთად ცხოვრობთ, უფრო ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ცხოვრობ ერთად ცხოვრობის მეტი რესურსი გაგვაჩნია, ვიდრე ის, რომ გვაქვს კონფრონტაციული განსხვავებები. თორმაში ერთი ერი და ერთი რელიგიური გაერთიანება იქნებოდა, ერთი დეკორაციაა, ხო ესე არა? ვიღაცა მის გამოიმარჯვებდა, ეს იქნებოდა, ესე არა? ჩვენ მრავალფეროვნად მეტყველებს იმას, რომ პოტენციალი ერთად ცხოვრობის 1000-ჯერ უფრო მაღალია, ვიდრე პოტენციალი თუმცა იმისა, რომ ერთად ცხოვრობ ვიღაცას არ უნდოდეს. მაგრამ თქო და ცხოვრება წინმედის და ეს აკვარესი არ არის, ჩვენ მართლა მივდივართ სამოქალაქო
სახელმწიფოს შენებლობისაკენ, სადაც ყოველ მოქალაქე იქნება თანასწორი და ეს არის ჩვენი ძირითადი ამოცანა და ამიტომაა ჩვენი ევროპული ორიენტაცია კაფიოდა ცალსახა, სადაც სხვა შანსები არ არსებობს გარდა აი ამ პარადიგმისა, რომ სამოქალაქო თანასწორობა უნდა იყოს. შესაბამისად, უჩვენებს ათავარდა ერთ-ერთ ყველა კონვენციაზე ვალდებულებს, რაც აღმართულებით არის. გულადგეთ, თუ არსებობს საერთაშორისო დელეგაცია, რომელიც ჩამოდია, ვინც ამოწევს საქართველოს მსაჯულს ევროპულ ოჯახში ინტეგრაციისა, რომ მეაფუძნებოდეთ, თუ ეს თემა მემეხება, როგორც რელიგიურ საკითხები, უბრალოდ რელიგიურ საკითხები ნელ-ნელა ცვლდება კატეგორიდან სააგენტოში, მაგრამ რა თქმა უნდა, ბუნებრივია, მეც მეხება, მაგრამ ეთიკურ საკითხები კონფლიქტებზე აღარ ვლაპარაკებ, ეს ყველაფერი ჩემთან და ამიტომ ყველა მოდის, ყველა საინტერესებს რა მიმართულებით არის, ამიტომ ჩვენ ორი ძირითადი ამოცანაა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს არის იდენტობის დაცვა, რათა ყოველი ეთნიკური უცხო წარმომადგენელი ცნობდეს თავდაცულად თავის კულტურაში, თავის ღირებულებებში, თავის ენაში და მართლაც ხელს უწყობთ რომ არსებობდეს და განვითარდეს როგორც სკოლები, რომელიც საკითხო სკოლები, რომლებიც საბოთუი ეთნიკური ჯგუფის ენაზე ახორციელებს სწავლებას, მაგრამ მეორე ამოცანა, რა თქმა უნდა, ინტეგრაცია. ხშირად ეს ორი ცნება ერთმანეთს ეწინააღმდეგებოდა, თავდაცულად ეწინააღმდეგებოდეს. ხშირად ადამიანი, რომელიც ამოდის მხოლოდ თავის იდენტობიდან, მას უჭირს მეორე უკვე თავისთავის რეალიზაცია თავ სახელმწიფოში და ორჯერ სამჯერ ენერგიის ხარჯვა უწევს, რათა გარკვეულ წარმატებას მიაღწიოს. ამიტომ ეს მეორე ამოცანა, ინტეგრაცია საკმაოდ რთული არის და თქვენი მხარდაჭერაც უჭირდება, რათა მოსახლეობამ დაიჯეროს, რომ სახელმწიფო ამ ორ ამოცანას ასრულებს. ერთი მხრივ ინარჩუნებს ხელს უწყობს იდენტობის შენარჩუნებას, ხოლო მეორე მხრივ ინტეგრაციის საკითხებში გვაქვს, თუ გვაქვს გამოწვევები, თქვენ კითხვა იყო გამოწვევები, გამოწვევები გვაქვს სწორედ ინტეგრაციის მიმართულებით, რომ როცა მე უყურებ, როცა უსმენთ ქართულ ტელევიზიას მაგალითად, სამწუხაროდ ძალიან ცოტანი არიან იქ ეთნიკური უცხოელი წარმომადგენლები, მათი ხმა არის მის, მათი ვია თუ და ინტონაციები, მათი კილო არის, რაც და თქმა უნდა, მე მაგრია ესე ყველაფერი, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი სიმდიდრე არჩას აი ამ საერთო საყოველთაო სახელმწიფო ცხოვრებაში და მე მგონია რომ ეს მაქსიმალ ხელი შეუწყოთ რაღაც სხვადასხვა ღონის სხვადასხვა პროგრამებით. ეხლა დაწუნებული ვარ ის საგანმანათლებლო პროგრამები, რაც მუშაობს რეგიონებში 4-5 წელიწადში შედეგს მოგვიდა, სიტყვა ახალგაზრდები წარმოუდგენელი უფრო უკეთესად ფლობენ სახელმწიფო ენას და შესაბამისად მათი პერსპექტივები შემდეგ უკვე საქართველოს სახელმწიფოში მათი თაობა იყო წარმატებული, საკმაოდ მაღალია. უმაღლეს სასწავლებელში ჩაბარებით უსაღას გარკვეული არსებობს უფრო მეტი გარკვეული პირობები ეკნებათ ეთნიკურ წარმომადგენლებს. როცა პრობლემებია, ხო თქვენ რო გითხრათ ამის შესახებ, არა მარტო პრობლემა, არამედ პრობლემის გამოსწორების და გამოსწორების მიმართულებით რა საჭირო, როგორ ჯობია რო გაკეთდეს, რათა ეს საკითხები მოგვარებული იყოს. უფრო ჩვენამდებოდეს ხო ინფორმაცია იმას, ვიღაცას აქვს პრობლემა. და ეს პრობლემა არ არის ეთიკას პრობლემა, არის საქართველოს გლობალური პრობლემის ნაწილია. ჯობია გლობალური პრობლემა გამოვასწოროთ, ვიდრე იმას ადამიანს დავეხმაროთ. და თავისთავად მნიშვნელოვანია, თქოს დავეხმაროთ აუცილებლად, მაგრამ თითო-თითო ადამიანს ახმარება ჯობია რაღაც საერთო პრობლემა გამოვასწოროთ და აქედან გამომდინარე ყველა სხვა მოქალაქეებს ეკნებათ მოგვარებული პერსპექტივაში თავიანთი რაღაც გარკვეული პრობლემები. ამიტომ მე თვლი რომ საჭიროა მეტი თანამშრომლობა, ჩვენ 2014 წელს გვისულდება ის სტრატეგიის თვალსაზრისით, რომელიც წინა ხელს მიიღო, იყო ცუდი, იყო კარგი, იყო ახლა კრიტიკა ფორმალური პრო იყო ვიდრე საქმიანი, მაგრამ ამას არ აქვს შეულობა. 15 წელი იწყება ახალი სტრატეგია, სწორედ ტოლერანტობის და შეფარულობის მიმართულებით და მართლაც ჩვენ მუშაობთ ახლა და თქვენ ბერმოთოთა კომისია რომ მუშაობთ, ჩინა ყოველიანია ჩვენთან, ვინც მუშაობს ამ მიმართულებით, გთხოვთ რომ ამ წელიწადი გამოვიყენოთ და მაქსიმალურად საქმიანი გავხატოთ სტრატეგია და მაქსიმალურად იყოს ორიენტირებული სწორედ ინტეგრაციაზე და ასევე რა თქმა უნდა იდენტობის დაცვაზე. ეს ორი მიმართულება რაღაცა შევაზავოთ ისე რომ მოხდეს მისი რეალიზაცია. საკუთი სახელმწიფოებსაც აქვს პრობლემები, ჩვენ გვაქვს სამაყობები რომ სამყარო სახელმწიფოს არ აქვს ეს ეთნიკური სკოლები და შემდეგ და პრობლემები აქვს, ამიტომ იმაჩნია რომ ჩვენ გვაქვს რაღაც რით შეიძლება ევროპულ კულტურაში ჩვენი წული შევიტანოთ, მაგრამ ესაც უფრო საკმარისი არაა და მინდა რომ მეტად იყოს დაცული ჩვენი მოსახლეობა. გთხოვთ რომ ჩართული იყოთ ამ სტრატეგიის შემუშავებაში და მაქსიმალურად მიიღოთ მონაწილეობა. ის ნაბიჯები, რაც მე გითხარით უკვე რელიგიის კუთხით, იქ უფრო ძაფრად იყო ვითარებათ, ამიტომ საჭირო იყო გამართვა ამ სიტუაციისა. მაგრამ ეს არნიშნავს, რომ სამ ცეცხლი არ დაიდება, მანამდე რეაგირება არ მოახდინოთ. ამიტომ როგორც კი ეს ვითარებები დაცხრა,
რელიგიური მიმართულებით უკვე უფრო შვიდად შეგვიძლია ჩვენ მივხედოთ უკვე სხვა უფრო შედარებით გრძელვადიან თემებს და მეხური ამას მოვერებით. მაგისტრი თამარა ტარტარაშვილი, ბატონო პატა, თქვენთან აქვს ესეთი კითხვა, ისევ ჩაუგუბავდები ინტეგრაციის საკითხებს, თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორც სახელმწიფო მინისტრი, როგორ რამდენად არიან ეთნიკური სომხები ინტეგრირებული საზოგადოებაში, გულისხმობ თბილის, არა რეგიონებს, და ამასთან დაკავშირებით თუ აქვთ მათ ბარიერები და რა ბარიერები აქვთ და თუ არის ბარიერები, თქვენ სახელმწიფო კუთხიდან რა ნაბიჯები იქმნება ამ ბარიერების აღმოსავლეთ. აი თბილისში უფრო ნაკლებად და ვიდრე რეგიონებში ფრთულადაა საქმე. უნდა პრობლემები აქვთ უცეცო ტრავმატგელებს ინტეგრაციის მიმართულებით, სამის ერის უყოფილი ცოდნა, შესაბამისად დასაქმება, დასაქმება ზოგადად ქვეყანაში არსებობს, დასაქმება ნამდვილად ეს არის ერთი ნომერ 1 პრობლემა. კეჩი ხრდი 18 წელს წყალტუბოში, ტიპიური ტიპიური იმერული რაიონია და ზუსტად ისეთი პრობლემებია იქ, როგორც მაგალითად მომიცავს ხოლმე სიარული ახალქალაქში იქნება თუ მარნეულში. ანუ მე ვერ ვთქვი რომ ეთნიკური უმცირესობები დასახლებულ რაიონებში სოციალურ ეკონომიკურ საკითხებში იყოს უფრო განსხვავებული, ეთნე გზები იქაც კიდევ უფრო არის გამრავლებაშია წყალტუბოში გზები და უამრავი ისეთი პრობლემებია, რომელიც ვთქვით, საცეთი კუნცოზე ცხოვრობენ, ამას შეიძლება სხვაფერი მიშეეძინოს, რასაც თავისთავად მნიშვნელოვანია და საჭირო ამას მეტი ყურადღების მიქცევა, აი მართულად თორე მოქალაქის დონეზე ნამდვილად არ ხდება რაღაც გარკვეულწილად გამორჩევა, რომ ამ რაიონებში უფრო მეტი პრობლემა, ვიდრე სხვა რაიონებში. მე ვიცი, ყველგან სხვა რაიონებში ხდება, იგივე რაჭაში ცხოვრობთ ჩემი ოჯახი. აჭიდანა, თუმცა მე არა ჩემი მეუღლის ოჯახი და კაგაცუს ახლა ამბროლაურ საიონში, ზუსტად არანაკლებ რთული პრობლემებია. ხოლმე სამშედა ახალქალაქში, ამიტომ ვიცი რომ გზები კეთდება, რაღაც ინფრასტრუქტურა რაღაც პროექტები არის, ნამდვილად მითხრა რომ მეტი იყოს, ნამდვილად მთელი გული და სულით მითხრა რომ მეტი მეტყურადღება დაეთოს ორად ამ რაიონებს, მაგრამ ვითხოვდი რომ იგივე ამბროლაურ საიონში სულაც არ არის ეს პროექტი, როგორც არის ახალქალაქში და კარგია, მე გონია რა ქვეყნებმა საჭიროა, მაგრამ საკმარისი არა, მეტია გასაკეთებელი, ნამდვილად ქვეყანას მე ნიხარია რომ თავრობაში ვარ და ხედავ როგორ ხდება სახსრების განაწილება, გადანაწილება, პრემიერ-მინისტრის დამოკიდებულება, ნამდვილად კმაყოფილი ვარ იმით რომ მინიმუმზე დაყვანილი პოლიტიზაციისა პრობლემებისა და მაქსიმალურად თელიფონდა გადატანილია ბიზნესის განთავისუფლებაზე, ბიზნეს ეკონომიკის აღმავლობაზე და ხმათო დაწუნებული რომ ეს პოლიტიკა მოგვიტანს შედეგს, რომ 2 წელი წაში ნამდვილად მეტი სამუშაო ადგილი გაჩნდება და რეგიონებში ადამიანები მეტად უფრო იგზნობენ თავს დაცულად და შესაბამისად სოციალურ-ეკონომიკური საკითხების მოგვარების ფონზე ეს არის შეიძლება იდეალური იქნება ვითარება ეთნიკურ სოციალურ საკითხებში, მაგრამ გამოჩნდება სად არის პრობლემა და სად არის გლობალური სახელმწიფო პროგრამა, ყველა პრობლემა და სად არის უკვე ადგილობრივი პრობლემა, შეიძლება ეხებოდეს მართლაც ინტეგრაციის საკითხებს. მაგრამ ვიდრე დღეს აზრინელია ყველაფერი, თუმცა ეკონომიკურ საკითხებში, სოციალურ საკითხებში და იგივე ეს ეთნიკურ საკითხებში, რა თქმა უნდა, აქ ძნელია გამორჩევა სად გადის საზღვარი ამ საკითხებს შორის. ამიტომ მე მაინც გონიორ სწორად ვიქცევით, რომ თელიფონება გადატანილია დღეს სოციალურ-ეკონომიკურ საკითხებზე, რა ჯანდაცვაზე, ბიზნეს განთავისუფლებაზე, ინფრასტრუქტურ პროექტებზე, რათა როცა დაალაგდება ვითარება, გამოჩნდეს უკვე სუფთად რა პრობლემები აწუხებს ამა თუ იმ რეგიონს და რაიონს თუ თბილისს თუ თბილისს იქნება. თავური ამოცანა მაინც ინტეგრაციის არის ის, რომ ვთვლი რომ უმცირესობები მრავალი წლის განმავლობაში მაინც უნდა ბლოკით ეპრობოდნენ, არ არჩანდა მათი დოგმა, ვეხედავდნენ სახელმწიფოს საპასუხო რეაქციას, ამიტომ ყოველთვის ბოლომდე ან ვერძონ თავს კომფორტულად თავ სახელმწიფოში და იყურებოდნენ სხვა სახელმწიფოების მიმართულებით და შესაბამისად ორიენტაციასაც ექონდა, სწავლობდნენ უფრო მეტად რუსულ ენაზე და შემდეგ რათა ხედავდნენ პერსპექტივას სხვა გამაგავ. მე მგონი ეს იცვლება, ეს ტენდენცია იცვლება და თვითონ ქცევა ცევები რომ ახალგაზრდა პრომეტას სწავლობენ ქართულ ენას დობის ნიშანია და ენდობია სახელმწიფო და სახელმწიფო მათ უნდა შესაბამისი ნაბიჯი გადადგა, შეხოდე ნაბიჯი აქ ზობინოს რომ ის ხედავს აი ამ დობის ამ ქცევის შეცვლას და სახელმწიფოს მე დობას სულ უფრო ახალგაზრდების მხრიდან ხშირად რომ ჩავდივარ რეგიონებში უფრო ხედავ.
დავ რამდენად უკვე ახალგაზრდებ თამამად თავისუფლად ლაპარაკობენ ქართულ ენაზე, რაც მომდო ძალიან ჩვენს მნიშვნელოვანი მაგალითი. ჩემი მხრიდან ჩემი გარანტია მოგცეთ, რომ ყველა თქმი გაკეთებული და არავისეჭვია შეეპაროს, რომ ეს ჩიტს მიაყენებს რაღაც პოლიტ მაინც იდენტობას, კულტურულ იდენტობას, ვია რელიგიურ იდენტობას, ეს გამორიცხულია პირიქით ჩვენი პოლიტიკა მიმართული ეგეთქე, რომ მოქალაქეებმა არიზონ თავი რაღაცნაირად, რომ ხوار ხდება ტენდენცია, ხوارაა. ჯერზეთი შეუძლებელია, რამე მოხდეს 20-ე საუკუნეში მithumetes, როცა არანაირი ტოტალური თუ ავტორიტარული რეჟიმი. გამორიცხულია. თუ არ არის ავტორიტარული რეჟიმი, ვერა სახელმწიფო ვერა ვერ მოხდეს უცესობის იმათ რაღაც გარკვეულ ზეწოლას, დემოკრატიებას, აბსოლუტურად. თავისთავად თუ არა გაქვს იარაღი, ვერ გაიცვლის. დაახლოებით ეს მომენტია. ანუ დემოკრატიზაცია ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რათა მოისპოს პირობებიც კი, რომ შეიძლება შეზღუდოს ამ შემთხვევაში უცესობების უფლებები. ინსტრუმენტის კი არ არის ამის მაგა. გარდა იმისა, ინსტრუმენტი არ არის, საჭირო სხვა ინსტრუმენტი. მოიტანო, რომელიც განაპტიცებს, რა თქმა უნდა, მათ კომფორტულად ცხოვრებას თავის სახელმწიფოში. და ამ გარანტია ნამდვილად ჩანსის კანონმდებლობას აჩვენებს, იგივე ჩვენი ვიყოთ დისკრიმინაციური კანონი, რომ ძალიან უღმართად იქნა წაკითხული საქართველოში და სულ სხვა რამ არის ეს კანონი და მიხარია რომ ჩვენ ეს კანონი მივიღოთ, უნდა ჯობდა პირვანდელი ფორმით მიღებულიყო, ნამდვილად უპირობეთ დაცულობა იყო, მაგრამ თვით სურვილი რომ აკეთებენ იმის სახელმწიფო გარანტია იმისა, რომ უცესობები უპირობეთ დაცული იქნება, უნდა უპირობეთ დაცული იყო ამდენ ხელს. კაცკავად გურგენს კონდა კითხვა თვალწინ, შემდეგ ბატონ არამაის, შემდეგ გიორგის, შემდეგ ეგრისის. მე ვარ გურგენ ხიტარიანი, თბილისელი. ბატონო ბატა, მე შეკითხვას დაგისვამთ. ქართულ ენას ფლობ ნორმალურად, როგორ თუ შეიძლება რუსულ ენაზე ან სომხურზე დაგისვათ ამ საქმეს. მე სომხური მიჩემია. იმიტომ რომ ეს მე ეგრე მინდა. აგი მოჩემი უნდა დაშველიო. Господин министр, скажите, пожалуйста, вот абхазский конфликт, который у нас в Грузии уже где-то 20 лет почти, 20 лет тому назад возник, ну 15-16 лет тому назад возник. Автор и режиссер этого конфликта фактически, один Эдуард Амбросович Эвагнадзе, другой сидел в Москве, а исполнители, актеры, один из главных ролях был Джаба Йоселяни. Мы хотим, конечно, чтобы вот само Калако гражданское, прийти к гражданскому согласию с населением Абхазии. Как вы думаете, если в главных ролях человек, который был в этом конфликте, похоронен в пантеоне, да, это явление препятствует налаживанию отношений с гражданами Абхазии? Это вот я, Комсопутилка, подведу, что именно как? Что это, дизбы считаться, кто были, да? И партнер же. Ну, там. Ну, Радхпаму, да, чем меня порой после, Джаба Йосилени, спокойно не года запрыгали, мы играем. Раз мог тогда, ох, да, я хламя, я ро, Артури, ром, витумез, вот, Джаба Йосилени, Сахели, Аранайрад, არ სხვა ფორმით არ ჟღერდება მისი კულტი არ არსებობს, ხო? არავითარი პარტია არა, რომელიც მისი სახელით რაღაც აფორცირებს, მე არ მგონია, რომ ესეთი უკვე ისტორიის შაბარებული პიროვნება, გარდაცვლილი პიროვნება ხელი შეკვეშალოს. არა, ნამდვილად ახლა საკმარისად შეიძლება კონტაქტები გაფაზოდო სუხარებთანაც და არავის არ ახსენდება ჯაბა იოსელიანი, აი საერთოდ ახლა ქენ ახსენეთ და არც კი მახსოვს ეს ადამიანი, მან თავის როლს შეასრულა უაყოფითი, მე მომწონდი კარგა დაფაზეს ომის დროს, მაგრამ არ არის ეს ჩვენ შორის და მისი საქმეს არ არის, არავითარ თუ არ არის, არა მის საქმეს არ არის. ჩვენ შორს განვიცადოთ სხვა პოლიტიკური მოღვაწეები ჩალებში საქართველოსი, რომელიც ცოცხლები არ არიან, მაგრამ მას საქმე გრძელდება. მის უფრო მაკუთებს ეს საკითხები და მიჩნია იმ საკითხებს უფრო მიუხედავად, ვიდრე ჩაბა იოსელიანის მიერ დაუსრულებელ და ყველას მიერ დაიწყებულ საქმეებს. ანუ მე თქვენი გოსტიურის მესმის, მაგრამ ჯობია ის რაც არ მუშაობს, ძალით ნოვამბრში. დაფაზები ამას საერთოდ არ ახსოვს. ჯაბა იოსელიანი ნოვლად სხვა სხვა საქმეებს ხო საქმეებს. ჩვენ ხო ვიცით რომ პანთეონში ეს კაცი. Ну, როგორც ახლა პანთეონში ია და მაგისტრიესები მუშაობს მაჟანში. არის არ დრამატურგობია, მაგრამ რაც ესე მოხდა, ესე არის. სოფლის ისტორია ქართული და სომხები ძალიან ძველიერები ვარ და ჩვენ ისტორიაში იმდენამდე ვიცით ჩვენ შესახებ ჩვენი მეფეების თუ ხარდათავრების თუ ვიღაც ვიღაცების, რომ
მაგათ გავიხსენოთ ყველაფერი, რა ქვია, შორ ძალიან შორს წავალთ რა. ისტორია ხომ არ თუ კარგი არა, ისტორიაში ყველაფერი ხდებოდა რა. რაც უფრო დიდი ისტორია, მით უფრო ყველაფერი იცი რა ხდება შიგნით. ასე რომ ну, ჯობია არ ძველი წინ ვიყურო და რა უკან მე ესე ვიტყოდი. მე ესე ვიტყოდი, მანქანისტარება უკანა სულით ძალიან ძნელია, ხო? თუმცა უკანასულა აქვს მანქანას, მაგრამ როგორც ესე თელი მანქანის თელი სტრუქტურა მოწყობილი ისე წინია რომ, არა? სახელმწიფო წესი არის. ჯობია წინ ვიაროთ და არ უკანიერო, ისა დავთავდა, დავთავდა, თუმცა მე არ ვარ წინამდები რო ისტორიკოსებმა სამოქალაქო საზოგადო წარმომადგენლებმა გაიხსენონ ამათი პიროვნების როლი როგორც დადებითი სუაპოფიტი, მაგრამ პოლიტიკაში არ მგონია რომ ეს აქტუალური იყოს. კი ბატონო, რა ვიცი, თუ მე და ხუთი წუთი შევისვენა და მე დავაგზავნე. მე ქვეყნ ჩემ მას მეძელი, როგორც თქვენი თქვით, მე ხარკულია, ავტორია, ქართული ავტორია და როგორც ხო, მაშინ ორი წუთი თხოვენ ჟურნალისტები, ჟურნალისტები ორი წუთი, იმიტომ რომ უნდა წავიდნენ და შეიძლება ორი წუთი შევისვენო და გავაგზავნო, ხო? დაბძანდი ვინც უკაცრავა უკაცრავა თუ შეიძლება დაბძანდი ბატონო ბატონო მოგესალმებით ვიცი ჩემი კითხვაა თუ გამოსვლარი არ ვიცი როგორ გამომივა მაგრამ 52 დღეს კაცრავა ну საკმაოდ ვაკვირდებოდი ამ ქართლოსას და ჰაიოსას ნორჩი ძმობიდან დაწყებული დღემდე მოსულ არც არასოდეს მარამოვიდია სანა მოვიდა ბატონი ბიძი და მან პირდაპირ თქვა რომ მე არ მინდა თქვენ ზანდებოდეთ ყაში შეგვიძლია რომ არ მინდა როგორც ცეკას პირველი მდივნები იწყებდნენ ჰაიოსასი და ხარკოსასი და ასე დამთავრებული მინდა რომ რეალური ინტეგრაცია მოხდეს ჩვენი ანუ ეთნიკური სომხური მოსახლეობის ну თავრობაში მოსახლეობაში საზოგადოებაში ყველანაირად ვცდილობთ ბენზა ჰიდრო ბევრმა არის ცენა. კი ბატონო, მაგრამ ბევრმა ხო იცის? აქ ქალბატონო წარწერაშვილმა ეს საკითხი დასვა ზუსტად და ჩვენ ცოტა გადავუკვირეთ აჭარის და ისა რაჭი და სამცხე-ჯავახეთის ინფრასტრუქტურაზე, მაგრამ აქ ძირითადად ყველაფერი მტკივნეული ის რომ ინფრასტრუქტურა არ გიორგა სოციალური ეკონომიკური საკითხები, ეს ყველა ჩვენ თანაბრები ვართ და რა თქმა უნდა 25 წელი რაც დაიწყო ამბები ყველა ერთსაც მაგრამ აი ის რომ ჩვენი მოსახლეობა არაფერში არ ძნობს ინტეგრაციას ოდიდან დანიშნავენ დეპუტატ ჯავახეთში მიდის დელეგაციას გაყვება ბოლო ვაგონივი ერევანში მიდის დელეგაცია ის გაყვება ანუ ისინი ჩამოდიან ჩვენ დაფწებით მაგრამ ну თქვენ ხო გესმით რომ ეს არის რუსულად რო თქვა რადიკალაჩი და რეალური ინტეგრაცია რეალურად ის ადამიანი რომელიც დაბადებულა გაზირა 5 6 7 თაობა ჩოროს თბილისში და რეალური ჭეშმარიტი სიყვარულის არის თბილისისადმი საქართველოსადმი ის რატომ უნდა მზნობდეს მუდმივად მეორე ხარისხოვანი თუ არა მეოთხე ხარისხოვანი და ამ ბოლო ხანებში ატეხები რაღაც ანტისომხური ისტორიკას და რა ხდება საერთოდ და რა საკეთებს სახელმწიფო ამის ასაკვეთს ეს იმოდიში ცოტა წვავეკეთ. არა. მოდი. აი, გოგოცკი კონკრეტულად იყოს ხოლმე კითხვა, იმიტომ რომ როცა გოგოცკი არის რაღაც გარკვეული რიტორიკა, სიძულვილი არის, მაშინ ხდება რეაგირება საზოგადოების პრაქტიკულად სამოქალაქო საზოგადოების წევრები, პოლიტიკოსები ძალიან ძაფრად ილაშქრებენ. აი, მინდა და არსებობს მარტო სიტყვის თავისუფლება, ბუნებრივია არსებობს სხვადასხვა შეფასებებიც და მართლა სამწუხაროდ უბედუროდ არის ხოლმე ზოგჯერ ეთნიკურ თუ რელიგიურ ნიადაგზე ვიღაცა ჩემეთ რეგვენი ადამიანი მისერთალს უფლებას გააკეთებს რაღაცა არაკორექტული და შეუწყვეტელი განცხადებაც კი მაგრამ მალობა გვერდზე საზოგადოებაში არის საკო ჯანსაღი ნაწილი და ნიშნული ნაწილი რომელიც ამაზე რეაგირებს ძალიან ძაფრად ძალიან კაცრად ხედავთ ხშირ შემთხვევაში ხმაურ უფრო დიდხანს გრძელდება ვიდრე იმ ადამიანმა დაუშვარო შეიძლება და მის ამათონ გამოხდო გამოსვლას მოყოლოდა. ანუ არც ერთი ასეთი თქვია აგრესიული თუ სიძულვის ენაზე წარმოქმნილი ფრაზა უყურადღებოდ არ შეება. უბრალოდ
ამის გამო ადამიანებს ციხებში არ სვამენ, სხვა საკითხი არის, მართლა მეორე კედოსში გადავალთ. მათო მაშინ უგულწევს უკვე სხვა სახელმწიფო ცხოვრება, სადაც აზრის გამოთმისთვის ადამიანს ციხე სვამენ, ამეთ. ხო, აბა სხვა მხრივ ხდება რეაგირება ძალიან კაცრი. ძალიან კაცრი, როგორც ჩემი მხრიდან, ისე სხვების მხრიდან, საფუძვლად გეტახებით, რომ არსებობს ადამიანები, ვინც თავსაც აძლევენ უფლებას გააკეთონ ესეთი აბსოლუტურად საზოგადო მიუღებელი განცხადებები. ჩვენ ვცხოვრობთ საზოგადოებაში, დემოკრატიულ საზოგადოებაში, ეს ყველგან არსებობს, გამთა ევროპულ ქვეყნებშიც კი არის ბილასა, ვინც გამოვა და რაღაც საკმაოდ შროწყობ განცხადებას გააკეთებს ამათი რელიგიური თუ ეთნიკური უცხოსობის მიმართ. არ მარტო განცხადებებს, მოქმედებსაც კი აკეთებენ, წვავენ ამათუ იმ რელიგიურ წიგნს დემონსტრაციულად, გამომწვევად ხდება. მე შემდგომ უკვე დარბევები და უამრავ რაღაცები ხდება, რაც ყოველ დაუშვებელია, მაგრამ ამ დროს საზოგადოებაში ხდება ეს რაღაცები. თავარი სახელმწიფო როგორი ქცევა, იფარებს ამ ხალხს, ვინც აგრესიულია, მათ ხარს უჭერს ფავლად თუ ღიად, თუ ჟის, თუ დევნის, თუ მიუღებელია მათთვის. ეს არის თავარი, რომ იდეალურ სახელმწიფოში ვერ შეკვდა, ვერ ინდო შეკვდა, სადაც გამორიცხული იქნება, თუ კიდე რასობრივი ნიადაგზე თვითონ შტატებშიც კი მაგალითად გამოხდები და ხდება. ჩვენ ხედავთ ამათი ფორმით, არა მარტო საზოგადოების წევრებს, არამედ სახელმწიფო სტრუქტურების მხრიდანაც კი ხდება ხოლმე ზოგჯერ რასობრივი, რელიგიური თუ ეთნიკური ნიშნის მიხედვით რაღაც გარკვეული გადაცდომები. ჩვენ რას ვაკეთებთ ამ დროს სახელმწიფოს აკეთებს ეს ამას აღმშოლობა და თუ ჩვენ არ ვიქცევთ შესაბამისად, ბუნებრივად თქვენი პრეტენზიები იქნება უნდა იყოს კაფიო, ცალსახა და ჩვენ უნდა ვალდებული ვიყოთ თქვენს პრეტენზიებს უპასუხო. რაც შეეხება ეს საქმიანობას, მე მართლა თქვი, მე მართლა მიმაჩნია, რომ ვიდრე ქვეყანაში არ მიაქვს რაღაც სტაბილურობას, რაღაც ეკლესია სოციალურ-ეკონომიკურ განვითარებას, რაღაც დონეს, მანამდე ხშირად ესა თუ ის ჯგუფები ჩათვლიან, რომ მათი მდგომარეობა გამოწვეული არის მათი იდეტობიდან გამომდინარე და არა სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობიდან გამომდინარე. თუ საჭირო არის საერთოდ, რა გერმანიაში არ არის სიტყვაზე პრობლემები ეთნიკური, მაგრამ იქ იმდენად საყოველთაო სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობა, რომ კაფიო ჩანს, რომ მართლაც პრობლემა არის ეთნიკურში ან რელიგიურში. მაგრამ საქართველოში მართლა ოცა ყველგან უმუშევრობაა, ძნელია თქვა, რომ ეთნიკური ნიშნის გამო ადამიანი მაგალითად დაჭაგრული, თქო მე შეიძლება მე გულწრფელადის თუ საქართველოს რამდენი ოჯახი წევრი ხო საქართველოს ოჯახში თეფეცული ვარ და მარტო მე ვარ შემტანი. კი, ჩემს სიძე და ძალი მუშაობს, მაგრამ საქართველოს საკმაოდ დაბალი, ანუ უმუშევრობა რა არის, კარგად ვიცი ჩემი ოჯახის მაგალითზე. და თუ ადრე ჩემი გვარი ხესოშული და ჩეშულებს რომ სამწუხაროში მოწყობილი იყვნენ, იმიტომ რომ ზაქარიშვილები იყვნენ და აღებულობდნენ, დღეს ჩემი გვარი ხესოშულს მათ, იმიტომ რომ უკვე ჩაწყობის და რაღაც ესეთი ისენი ელფერი ედება ამას, ანუ მაგრამ ეს ჩემ მაგალითი არ უნდა იყოს, თქო უნდა სამაგალითო და მე მესმის ხოლმე. ეხლა ჩემ სამსახურში გამოცხადებული ეხლა მწუჩი ვაკანსია, სწორედ მოთხოვნარი სომხურ ენის უკნა. ქართულ ენაზე რა? ხო, სამ ქართულ ენა და სომხურ ენა. ანუ ჩვენ ჭირდება სპეციალისტი, რომელიც გარდა ქართულ ენის ეცოდინება უცხო სომხურ ენა. და მე თვლი რომ ქვიას კაგი იქნება თუ დათულებული ვარო, მე მინდა რომ ესეთ ადამიანი იყოს, ვინც მაგალითად ამოდი ცირება თიკურ სომხურ, თუმცა შეიძლება ქართულიც კი არ იყოს, ხო ესეთი, მაგრამ მე მქონდეს ქვია როგორც მინისტრი მან არ უფლება უკარნახო ვიღაცას, მაგრამ არ ვიცი ახლა ეს რას ნიშნავს ჩემს გამოსვლა, მაგრამ მე გამიხარდებოდა რომ შვენი ლათფობელი ქართული ენისა და შვენი ლათფობელი სომხური ენისა ყოფი იყოს ამავე დროს თეთრიკური სომხური იყოს, მე მიჩემია ეს არის ჩემი გამოკვლევა, მაგრამ ჩვენ არ აქვს უფლება გამოვაშოთ ადამიანი ეთნიკური ნიშნით თუ ის სხვა პარამეტრებს შეესაბამება. მე ძალიან ადამიანს ვიცნობ, მე ხო თბილისელი ვარ, მეც და სამბერ მეგობარი ყავს, იგივე სომეხი, კლასელები ყავს, სომხები მუშაობენ, სამსახურები ეკლათ, ამიტომ არავითარ ის არ არსებობს რაღაც სტატისტიკა, რომ ეთნიკური უცხო წარმომადგენლები ნაკლებად მუშაობენ. არ ვიცი მე, ამიტომ მე არ ვარ მზად, თუმცა საკუთრივი კულტურა საკითხებს ვიმართ, არ ვარ მზად დავეთანხმო ყველა ასეთ პოზიციას, რომ ეთნიკური უცხო წარმომადგენლები უფრო დაჩაგრულები არიან. თუ არსებობს ესეთი მონაცემები, შეიძლება განვიხილოთ და მე რაღაც არსებობს მონაცემები ქალთა მიმართებაში, მართლაც არის, რომ ქალების მაგალითად როლი ან პოლიტიკაში, ან სხვა სამსახურებში, სხვა პროფესიებში, თვალში საცემად უფრო ნაკლებია არის ესეთი მონაცემები, მაგრამ თბილისში მით უმეტეს ეხლა
ჯავახეთში მაგალითად ახალქალაქში სიტყვაზე რა ხო ბუნებრივია რომ სოხოს უკვე ეკლება და დაკარგული თანამდებობა ვიდრე ქართლს რა ყველა ეგა ქართველები და ჩემულები ყველა ჩემულები არის იმიტომ ბუნებრივია იქ უმრავლესობა მოსახლეობის იქ ეს არის მთავარი მომენტი მაინც არის ის რომ რამდენად ინტეგრირებული არის ესათვის მოსახლეობა ხლა დასამალი რა არის მაგალითად მე მესმის და მე აბსოლუტურად არ პრეტენზიები არ მაქვს მართლა მესმის ვითარება გულე მაგავ არც აფრანგეთში სადაც სომეხი ცხოვრობს ხო ან ირანი ავიღოთ ან ამერიკა ავიღოთ სადაც ახლო აღმოსავლეთი ყველგან სომხები ხო ბწკილობრივად ფლობენ ადგილობრივ სახელმწიფოებას ხო შეიძლება ფლობენ და საქართველოში ხო ესე არ არის მიზეზებს და გამო მე არანაირი განწყობა არ მაქვს ვიღაცას ამ უსაყვედურო ობიექტური მიზეზებია ვიცი ამის და რა თქმა უნდა ამიტომ აი თავში არც კი მომივა ვინმეს საქართველოს ნიშნებს უფრო მაგრამ ეს ხო მაგა გარდა ეს ხო მოცემულობა ამავეთოს არა რომ სომეხი იქნება თუ აზერბაიჯანის მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილი ვერ ფლობს სახელმწიფო ენას ისეს უყოფილად როგორც იმ ჩამოთვალეს სახელმწიფოებს რაც ისინი ფლობენ როგორც სომხურ ენას ისე ფლობენ სპარსული იქნება და ფრანგული იქნება თუ ინგლისური ენა იქნება ხო ხო აიწევა ხო მაგალითად ამ თუ არსებობს ისეთი სტატისტიკა რომ სოფლის მოსახლეობა დაუსაქმებელია და მართხარჯზე ქართველები მუშაობენ ხელისუფლებაა ჩვენ მოდიოთ და პოსტსაბჭოთა სიმცირე და პოსტიმპერიული სიმცირე ბუნებრივია ჯერ კიდევ არსებობს სერიოზული პრობლემები ამის გამოსწორება გვინდა ჩვენ და ამიტომ არსებობს სამინისტროს კი ნორმალურ სახელმწიფოში ჩემთან სამინისტროები არ არსებობს არსებობს ხო არსებობს იმდენ პრობლემა არსებობს და შესაძლოა მომართეთ რომ მე გარდა იმისა ხო არის ის რომ გარდა იმისა არის კიდევაც მე ისეთ ვიცირო რესპუბლიკური პარტიის წევრებად და ამ საკითხებში ყველაზე პროგრესიული ახლა დასამარილი არის ყველი იდეოლოგია და იმიტომ უცხოპარიში და პარასიმბულა იმან ავტორი აკვირდა პრობლემი არ არის უნდა გამოასრულდეს საკითხები მიდიდა იქ და მე იმიტომ მიდეს ევროპული ინტეგრაცია რომ ჩვენ თავზე ავიღოთ ეს ვალდებულებები ევროპული სადაც არის სრული თანასწორობა სამოქალაქო პრინციპებს დაფუძნებული ესაა ჩემი სამოქალაქო ხედვა აი ხარ. ბატონო ბატონო, მაგ საკითხი, აი ისე აფხაზეთის და ოსეთის ჩვენი კონფლიქტური რეგიონების. და იქნებ მოვიდა დრო, რომ ავადგინოთ ურთიერთობა, გავაკეთოთ რეალური ინტეგრაცია. იქნებ მიხედოთ ეკონომიკურ საკითხებში, იქნებ დროებით გამოვასხადოთ მორატორიუმი, ანიღოთ ტაიმ-აუტი სტატუსის შესახებ. და დავიბრუნოთ ჩვენი მოქალაქები, ჩვენი ოსები და ჩვენი აფხაზები. იმიტომ რომ მე კარგად ვიცი რა 2008 წლამდე ჩამოდიოდნენ ოსები და ახტოვანებულას არ მალავდნენ რა. ჩვენი მიღწევები და რაღაცები და ხალხი უკვე მზად იყო რაღაცნაირად ბუნებრივად და უნდოდათ ისე ადგენება ეს ძველი ურთიერთობა, მაგრამ ომი გააფუჭა ყველაფერი. თორე ხალხი მზად იყო. იქნებ ავადგინოთ ეს კულტურული ურთიერთობა, სპორტული და მთავარი ეკონომიკა. თორე ეხლა დღეს ხედავთ რა ხდება და უამრავი დესანტი ჩამოდის სოხუმში თურქეთიდან და ჩუმჩუმად რაღაცებს აკეთებენ. კი ეუბნა ვაღიარებ ჩვენ საქართველოს, მაგრამ თვითონ აკეთებენ თავის საქმეები მანდარ. იქნებ არ ჯობია ჩვენ ავადგინოთ და ისევ ჩვენი ბიზნესმენები წავიდნენ და გააკეთონ რაღაცა საქმე რა. კი, იქნებ დროებით მოხსნათ ის ტაიმაუტი ავიღოთ იმას. სტატუსის შესახებ და ავადგინოთ და დაბრუნოთ ჩვენი ხალხი. და ეხლა მაგალითად ეს რუსეთის ბაზარი გაიხსნა და ჩვენ ვერ სარგებლობთ, იმიტომ გზა ჩაკეტილია და ეს გვირაბი თავისუფალია და ვერ სარგებლობთ ამით. ზღვის გაიხსნა რაღაცა ბაზარი ზღვის ის ღვინო და ბორჯომი და რაღაცა. ფირთი გაჩერებულია. ზღვის გზა იმედია გაიხსნება, იმიტომ მართლაც ეს ზალცინოზული ეკონომიკური პრობლემა საქართველოსაც და როგორც ხო საქართველოსთვის ზოგადად ისაა მაგრამ
ეთიკზე არ უნდა იყოს, თუმცა ეთიკზაზე გადამოკიდებული ეს არანორმალურია კეთება. ეს რკინის საჩაკეტილი ეს ის გვიშლის ხელზე. ეს ხალხის ფაქტის სახალხო დიპლომატია ვთქვა ისე. ხალხი ჩავიდა საკეთეთ ისინი ჩამოვიდნენ ნახავენ და რაღაცნაირად რა. ურთიერთობა იქნებოდა. მეგონი ჯობია ეგრე. არ ჯობი კარ ესეც არის და ესე იქეთება. სამწუხაროდ 2008 წელს ომმა გააჩერა ორი რამე. ოკუპაციამ გაანდო ქერა ხათიხსენეთ როსები ენდობოდნენ თანაჩა საქართველოს ეს იყო მრავალი წლის მუშობის შედეგი. ხო პირველ წელს ვარ დაწებულა თქვა ასე 92-ში 13-ში იყო საბრმოქმედები და სადღაც 99-ში 2000 წელს დაიწყო სწორედ პროცესები რასაც თქვენ ყვებით 2004 წლამდე ესე იყო ფაქტობრივად ეს რასაც თქვენ ყვებით იყო 99-დან 5 წელს განმავლობაში იყო მართლა სიმშვიდის და რაღაც გარკვეული იმიცენდნა და კარგად წავიდა საქმე რომ ფოტო სარკაშვილი რომ მოვიდა ჩათვალა რომ ეს ლაჯუქარი იყო ანუ ეს ესეც უნდა ყოფილიყო და არ ცოტა რომ შობის შედეგი იყო ყველაფერი ეს ანუ დროა საჭირო რათა ხელახლა მოხდეს აღდგენა უთეთობებისა. რაცაც პარადოქსული იყოს, რასაც ახლა მივიტყვი, ის მართოხარტები რაც აბრასაც აფავენ რუსები, ეს არის რუსების ძინავი. რათა მართალია, რომ ჩვენ ამაზე თუ თქვენ ნახავთ ხო თქვენ შეიძლება არ აქვს თქო დოკუმენტები და სტატისტიკა არსებობს ყოველთვიურად აკვეტნებს ოსური პრესა სტატისტიკას ეგრეთ წოდებული საზღვრის დარღვევის გამო. და ყოველი 10 კაციდან 7 არის ცხინვალის მოსახლე. ანუ აქეთ გამოდიან ან მოკუნდებიან და მაშინ აპატიმრებენ. ხო სამი არის ის ხალხი, ვინც ხოვობს ჩვენს მე კონტროლ ტერიტორიაზე, რომელიც გადადიან იქ ან რაღაც საკრეფატან, რაღაც რაღაც. ისეთ გამოდიან საქართველოში მით უმეტეს, დანარჩენ საქართველოში მით უმეტეს, როცა ახლა გზა ჩაიკეტა ლასიდან. და ვინაი მე თავმოჩემლე გითხრათ, რომ ჩემთან სამინისტროში ხორცელდება დათვლა იმ ხალხისა, ვინ ჩამოდის სამკურნალოდ. უამრავი ადამიანი ჩა, უამრავი ადამიანი. დღე არ გავა, 4-5 ადამიანს ხელი არ მოუწევო, დღე არ გავა. ესე იგი ეს განსაკუთრებული არის. სამკურნალო. ანუ სამკურნალო ჩამოდის ეს ხალხი ჩემთან მოძმა, მაგრამ ვინ ჩამოდის ბიზნესისთვის, ნათესავებთან, მეგობრებთან, მეზობლებთან, ახლობლებთან, კიდევ უფრო მეტი რაოდენობა ამ ხალხის. ანუ ეს რეგულარობა იმიტომ დაიწყო აი ამ მართლმადიდებლების გამო, რათა ხელი შეეშალა აი ამ ინტენსიურ და ჩვენა პოლიტიკა, სამშობლო პოლიტიკა მოიტანა ეს შედეგი, რომ ოსი მოსახლეობა ენდობა დანარჩენ საქართველოს. მე ასე თამამი ვერ ვქნებოდი აფხაზური კონტექსტის მიმართ. თუმცა იქედანაც იქაი ბიზნესმენები არ ჩაბოდიან ხშირად, მაგრამ იქაი მასობრივად არ ხდება ეს ერთი და იგივე კატეგორიის ხალხი მოძრაობს სოხუმსა და თბილისში შორის. მაგრამ აი ცხინვალიდან აი მოკდრიგიტი მოქალაქეები ჩამოდიან უამრავი, მოცეს მხოლოდ თავის ინტერესი გააჩნიათ, ენდობიან. ამიტომ, რასაც ხო ბრძანებთ, ეს პროცესი მიდის ძალიან ნელავითის. მაგრამ პროცესი მიდის და თქვათ დაწუნებული რომ 60 წელიწადში რაღაც გარკვეულ თუფუადლი არა, რა გარკვეულ შედეგებს ნახავთ, იმიტომ რომ ჩვენმა სამშვიდო პოლიტიკამ გამოიღო შედეგი, რომ ჩვენ ვერაფერს ვერ გვაბრალებენ. ჩვენსკენ ვერავინ ხელს თის ვერ იშვერს და ვერაფერს რომ თუმცა შეგვიძლია უნდოდეს რომ საქართველოს რაღაცნაირად ხელს უშლის ან პრობლემებს ქმნის. ეს არის საკმაოდ სერიოზული წარმატება, იმდენად რომ რუსეთიც კი ხედავს და ამას იძულებულია რომ ეს შეაფასოს როგორ დამთავრებითი მოვლენა, იმიტომ რომ ძნელია სწორად შეაფასო ესეთი პოლიტიკა და მოსახლეობა საბოლოოდ მოსახლეობას ხო ყველაფერს მე მგონია რომ 60 წელიწადში ჩვენ მივიღეთ ისეთ სურათს რომ ნახავთ რომ ოსი მოსახლეობის ძირითადი ნაწილი არის უკვე ბოლომდე მიდობილი საქართველოსთვის. ესე იგი ძალიან ბევრი სოფლები რომ დაიცალა ჩვენ ხარც უკვე ეს უკვე 90 წელიწადში მოხდა. ჩვენ წავიდნენ ხესხორობენ იგი ვლადიკავკაზში ან ცხინვალში ვლადიკავკაზში უკვე ჩამოდიან და ეძებენ ნიადაგს როგორ დაბრუნდნენ სოფლები როგორ დაბრუნდნენ უკან სოფლები ანუ ხა შეიძლება 100 კაცი თუ წოდა სოფელში 100 კაცი ლაპარაკი 20 კაცი ლაპარაკი 30 კაცი ლაპარაკი რომ აი ჩვენ გვინდა დავბრუნოთ ჩვენ სოფელში აბა აღვადგინოთ ჩვენი მეურნეობა სოფლის მეურნეობაზე ყო ლაპარაკი იქ რაღაც მესაქონლეობა ყველის აღმოება მეტად ესეთი მეურნეობები ქონდა თავი დროზე და უნდა ყველაფერი საგადგეო ანუ იმდენად უკვე კარგი ინფორმაცია მიდის საქართველოსთან მაგია რომ მათ მომდათ აქ საქართველოსში დაბრუნება და აღადგინონ თავიანთი რა თქმა უნდა მეურნეობის ზარმშობლობანი. ანუ მე მგონი რომ თქვენასაც ძალებთ აქეთკენ მივდივარ, თუმცა ისე ჩქარა არა როგორც თქვენ გიხარდებოდა და გიხარდებოდა. მოდი კავკასიდან ყოველდღე მარშრუტკა გადის და გადიოდა გუდაუში. ყოველდღე. ეს გაიჭირდება. ჩამოდი. საკაიჭირდება და კიდე და მე ჩვენ მაგ მგონია რომ ის რა თქვენ ძალებთ მეორე გზა ანუ როკის გვირაბი
ეს ჩვენი ბრალი არა, ჩვენ მზათა ვართ აღვადგინოთ ის უწესებები, რაც იყო თუგილდ თავის დროზე, როცა იყო ევროპული ერთერთის ბაზრობა, რა თქმა უნდა, ინფორმით, როცა იყო კორუფცია და როცა იყო ეს კონტრაბანდა, მაგრამ ცივილიზებული ფორმები ჩვენ მზათა ვართ დავიწყოთ უშობო, მაგრამ სამწუხაროდ ჯერჯერობით არც კინი გზაზე და არც ამ გზაზე ლაპარაკი არა, იმიტომ რომ რუსეთი ჯერჯერობით თოქსიკავებს ამ მიმართულებით. რა უბრალოდ ის რა თუ რუსები ასრავები და ეს მან რაღაცა შენებლობა მაშინ უკვე გვიან იქნება, ჩვენ დავკარგეთ ის. არა, გვიან არ იქნება, თუმცა თქო უნდა პრობლემები იქნება. სამხრეთ ოსეთი თავისი ტერიტორიით შემოტრიალებულია მთლიანად დანარჩენ საქართველოსაკენ. ანუ ინფრასტრუქტურულად და გეოგრაფიულად. ხო, აბა, იქ პამიტოს გადაწარმოებ თუ არ გამიდე მე სამხრეთისკენ. აქ ტიკეტ ძნელია გაიტანო, იქ მხოლოდ ერთი გვირაბი არის. ამიტომ თუ ჩვენი პოლიტიკა იქნება სწორი და სწორი პოლიტიკას ვაწარმოებთ, ეს რეგიონი აუცილებლად მოხდება ამ რეგიონის გაწოვა დანარჩენ საქართველოში, იმიტომ რომ ყველაფერი ეკეთა, წუწინ გადის გზა, ავტობანი, კინიგზა, ყველა პორტებისკენ მომავალი გზა თბილისი, აგერა რომ მოხვდე ცხინვალიდან დიდ ქალაქში, ეს არის ვლადიკავკაზი, უნდა მთელი დღე იარო. აგერა რომ წუწი შედიხარ თბილისში და ვლადიკავკაზის თბილისში დიდი გასხვავება მაინც არის, არა? და ოსებს ახსოვთ ეს კარგად, ახსოვთ თბილისური რესტორნები, თბილისური ურთიერთობები, ეს აქ ჰქონდა საბანკოს ანგარიში ფული, აქ ჰქონდა ბიზნესი, აქ ჰქონდა. ამიტომ მათიციან რა არის კარგი, მათიციან რა არის ცუდი საქართველო? და ჩვენ თვითონ ყველამ რა არის ეს და მათიციან რა არის კარგი საქართველოს? და სწორედ ელოდებიან ამ კარგი საქართველოს დადგომას, რომ მათ მეტად მოახდინონ ამ თავიანთ ინტერესებს რეალიზაცია. ეს მოცელას ევროპასთან ინტეგრაციისთვის. მოგესალმებით, ახლა ჩვენ რო ვაღიარებთ დასავლურ რეგულებებს, ევროპა მარტო მაღალი ხელფასები არ არის. საქართველოს დაეკისრება კონკრეტული ვალდებები და თქვენ როგორც სახელმწიფო მოხელეს მოგხდებათ გადაადგილოთ რაღაცნაირი არაპოპულარული ქართულ საზოგადოებაში ნაბიჯები, რათა შეასრულოთ ეს ვალდებულებები. ახლა მოგახსენებთ რა ზიეს ლაპარაკი. კერძოდ, მაგალითად ირანში, ირანის მთავრობა ძალიან დიდ ზღვას ახდენს სომხური ეკლესიების, კერძოდ როგორც ირანის სახელმწიფოს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებზე ზრუნველობა. იყო ეგეთი ძალიან დიდი პროექტი აკასის მხარეს, სადაც ეკლესია იმის გამო რომ იწბორებოდა ეს მხარე, გადაიტანეს 60 მეტრით და აღადგინეს მათ შორის კიდე ორი უდიდესი სამონასტრო კომპლექსი. კერძოდ თურქეთში, რომელთანაც ჩვენ გვაქვს ძალიან დაძაბული ურთიერთობა, თურქეთმაც გარემოთა ძალიან ბევრი ეკლესიები და გადასცა სომხურ ეპარქიას. იქარის საპატრიარქო. საპატრიარქო, ჩვენ საპატრიარქოს, რომელიც პატრიარქის მეშვეობით მაინც ჩვენი კათოლიკოსების ქვედევარებაშია. თქვენ როგორც სახელმწიფო მინისტრი მიმართავთ საკითხებს, რომ აქ თბილისში ეს საქართველოში, რომელიც არის საერო ქვეყანა, ეკლესია ახდენს ძალიან დიდ გავლენას საქართველოს პოლიტიკაში და თქვენ როგორ ხედავთ ჩვენი საკითხების გადაჭრას იმ საკითხებში, როცა არის თითქოს და სადაო ეკლესიები, ეკლესიები ინგრევა, მაგრამ იმის გამო, რომ ეკლესია საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია აცხადებს, რომ ესენი არიან სადაო სახელმწიფო, რატომაც დუმს და არჯობინებს ხელი მიეშვიღოს რომ ეს არის სადაო და საპატრიარქომ გადაწყვიტოს. მე ესეთი შტაბისტილება მსჯება, რომ რიგ საკითხებში საქართველოს მთავრობა არის მართლმადიდებელი ეკლესიის მძევალი. მადლობთ. დიდი მადლობა. სწორედ
მამიმართულების დავიწყებები საუბარი დღეს, რომ მიუხედავად სიტულებისა, ჩვენ მივახციეთ იმას, რომ გადადგეთ ნაბიჯები სწორედ ეკლესიების და რელიგიური ორგანიზაციების მიმართულებით, მივახციეთ იმას, რომ სახელმწიფო ფინანსურად ხარშემოუდგება კიდე პლუს 4 რელიგიურ გაერთიანებას გარდა მართლმადიდებელი ეკლესიისა. ასე რომ ის ფაქტია, რომ მხოლოდ მართლმადიდებელი ეკლესია იყო წამყვანი, დღეს ამაზე ლაპარაკი აღარ გვიწევს, ამიტომ შეიძლება სააგენტოც, ანუ თუ ამ დღეს ვერ იპოვედი ადგილს, საჩინდებოდა შენი საკითხი გაგეხილა ამ შემთხვევაში ეს სადაო ტაძრები იყო თუ შენობები თავს შეფე კულტურ მემკვიდრეობა, დღეს სააგენტო არ შექმნა სპეციალურად და გულახდეთ, რომ ჩემი საკმაოდ ესეთი ინიციატივაც იყო ეს, ძალიან მომდომებული ინიციატივა, სპეციალ კომისიაც კი შეიქმნა რელიგიურ საკითხებზე, რათა ჩვენ მივიღოთ და ორი გადაწყვეტილება მივიღეთ. და მიხარია, რომ ძალიან საფათ მოხდა ეს. ეს საკითხები არ იყო იული გასაცხოთი დაგეწუნეთ, არსებობდა სამყარო ძლიერი წინააღმდეგობა, როგორც ფინანსებაზე ისე სააგენტოზე, მაგრამ ორივე გასწორებული მიღებული, უკვე თქვენ გაქვთ თქვენი ცით, ზუსტი მისამართი, სად უნდა მოითხოვოთ თქვენი უფლებები. რაც შეეხება უშუალოდ ტაძრების მდგომარეობას, მე გახდით სახელმწიფო დელეგაციაში, როცა ბატონ ბიზნეევანიშვილი პრემიერ-მინისტრი ყოფებოდა სომხეთში, და მაშინ სწორედ იგივე იქაც იყო საუბარი ამ ტაძრებზე და იქან შეთანხმებას მიხსენებული, რომ ვის წარუდგენოს ტაძარი ამ წუთში, ის უნდა გარემოდდეს. მე მიმაჩნია, რომ საქართველოს ტერიტორიაზე არსებული ყველა ტაძარი, ყველა რელიგიური საკულტო ნაგებობა არის საქართველოს კულტურული მემკვიდრეობაა. მე აბსოლუტურად შეფიქრე, აი ცაქვია, ველურობაც კი არის, მე დავიწყო დანაწილება, ვის შეიძლება იყოს ეს. შეგიძლიათ ვიცი, კი, არა, შენ ამიტომ ჩემთვის მეგობრო, ყველა ტაძარი, ყველა საკულტო ნაგებობა კულტურული მემკვიდრეობა საქართველოს და სახელმწიფო ვალდებულია თანასწორად თანაბრად უპატრონოს მას და როგორც მე ვიცი, ბევრ და თუმცა ეს ათქმულა ერთი გრამიტაც არ ფიქრობ, რომ აღარცნერად დაგამაგოცავთ ეს ჩვენი ვალდებულებაა, რომ მე ვიცი, რომ ბევრ სომხურ ეკლესიას უტარდება რემონტი, ჩვენი ვალდებულება ისე ვამბობთ, არა 1 გრამიდან საჩათვალოთ, რომ მე რაღაცნაირად გახსნით რაღაცას რა გავა. ასევე ბევრ ქართულ ტაძებს არ უკავშირდება რემონტი და ასევე მოგვიცხოვნენ ბევრი, ისე მეჩეთებს აქვს პრობლემები, გვაქვს ძალიან ბევრი მეჩეთები იგივე აჭარაში ასე. ანუ სახსრები და რესურსები შეიძლება საკმარისი არ არის, ამიტომ ერევანში როცა ვიყავით, ივანშმა თქვა, რომ ვისი სამუდაიყოს ეს ტაძები, ამას ჩემს ავტომიშულობა არა. მოდი ჯერ გადავარჩინოთ. ჯერ ტაძრები შევინახოთ, შევინარჩუნოთ, რემონტი გავაკეთოთ. ეს ტაძრები საუკუნეებია ჩვენამდე არსებობდა და ჩვენ არ ვიქნებით კიდე საუკუნეები არსებობს. და ჩვენ არ დავიღოთ მიზეზი იმისა, რომ ჩვენს ხელში ეს ტაძრები დაინგრეს. რა თქმა უნდა, ამიტომ მან თქვა ის კრიტიკო, მეც კი თუ საჭიროა, მეც კი შეიძლება ჩემი სახსრები ჩავდო თუ ამ საუზლობა იქნება. ამიტომ შეიქმნა კომისია, ორმხრივი კომისია, სომხეთის კულტურის სამინისტროსა და საქართველოს კულტურის სამინისტროს შორის და ეს სპეციალისტები მუშაობენ არ მარტო დადგენაზე, დადგენა ამ წუთში თავი არაა, არამედ გადარჩენაზე. როცა გადავარჩეთ, გავარემონტებთ, გავამყარებთ, მე როგორ შეიძლება დადგინდეს მაგავ. არსებობს შესაბამისად ორ პატრიარქ შორის, თქვათ ასე ვთქვათ, კათოლიკოსა და პატრიარქ შორის არსებობს ასევე მეგობრული და თანამშრომლო ურთიერთობები, სადაც განხილება ეს საკითხები. მაინც მე მგონია, რომ სადაო საკითხების განხილვა ეს არის ერთი თემა და ტაძრების გადარჩენა არის მეორე თემა. ჩვენ საქართველოს ვალდებულება ტაძრები გადავარჩინოთ და უპატრონოთ მათა. მაგრამ მე მათ დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან არ არის ძალიან შორს ის პერიოდი, როცა საბოლჯავში ჩვენ შევდახვდებით ამ ტაძრების უკვე ბედზე. ბედზე გულისხმობ მის ხელშია, თორე თავი ჩვენ მართლა არის, რომ გადაჩენილები იყოს და მე უკვე, მაგრამ ეს მეერე არ იქნება შორს. ყველა ნიშნები ჩანს, რომ ეს საკითხი ციხდება, ციხდება და სულ მალე უნდა გადაწყდეს და მე და მე ვიცი, ვისიც არის ეს ტაძრები და უნდა გადაწყდეს მათ, ვისიც არის ეს ტაძრები. თქვენ კონდათ ხარ, შემდეგ თქვენ კონდათ თუ არ ხდები და შემდეგ თქვენ. ბატონო ბატონო, მოგესალმებით, მე ვარ არტურ მურადიანი, თბილისში დაბადებული გაზრდილი ადამიანი, ეგრეთ წამით. ბატონო პატა, პატარა რაღაცას მოუყვები რა, და მე დაგისვათ კითხავს. მე 11 კლასამდე მე ვსწავლობდი დავდიოდი რუსულ სკოლაში. იმისათვის უკეთესად მე სწავლა ქართული ენა, მე გავადავდი სპეციალურ ქართულ სკოლაში და ქართულებთან რომ მქონოდა ურთიერთობა და უფრო კარგად მე სწავლა ქართული ენა. შემდეგ ჩავაბარე სასწავლებელში, იქაც ქართულად სწავლობდი. ეხლა
რა მოხდა დანარჩენში მოგეყვებით რა 2005 წელს მე დავამთავრე საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემია სამართალწოდებების სპეციალობა. აკადემია დავამთავრე იმ პერიოდში, ეს არ იყო ვიღაც ან ეთიკას შეხვედრის დროინდელი, ან რაღაცა, აკადემია დავამთავრე ლევანი ზურიას დროს. პრაქტიკულად მაშინ ჩატარდა რაღაც რეფორმები პოლიციის აკადემიაში და 4-წლიანი პროგრამა ჩვენ დავამთავრეთ 3 წელიწადში. ჯგუფში სადაც 32 კურსანტი ვიყავით, აკადემია დავამთავრეთ 7. დანარჩენი ზოგი გაირიცხა, ზოგი სხვაგან გადავიდა სასწავლებლად. სწავლის გასაგრძელებლად. 2008 წლამდე მე მუშაობდი პოლიციაში. 2008 წელს მე პრაქტიკულად მაიწვიეს განცხადების დაწერა, ისეთ პირობებში შემიძლია სამუშაო სამსახურში, რომ სხვა გზა არ მქონდა, ნუ ან უნდა ბოდიში მაგ სიტყვაზე ბიჭად ყოფილიყავი, ან უნდა დამეწერა განცხადება და წამოსულიყავი. მე მეორე ვარიანტი ვარჩი. თუმცა მე უკვე თავისი პრობლემები რა თქმა უნდა, ის ხელფასი, ყველაფერი ეს დამაკდა რა თქმა უნდა. პოლიციდან წამოსვლის მერე 2008 წლის მერე 5 წლის განმავლობაში დღემდე მოყოლებული არაერთის რო არ მოგატყოთ 15 განცხადება მაქვს დაწერილი და 15 მსელობა გქონდა პოლიციაში დაბრუნების. არასოდეს გამოცდაზე მე არ ჩავჭვირვა, თუმცა გასაუბრებაზე ვერცხლი ვერ გავსულა გასაუბრებაზე. შაშან მქონდა დაწერილი მიმართ ქვემო ქართლის სამხაროს მთავარ სამმართველოს განცხადებით და გავიარე ტესტირება საშუალოზე, ბევრად უფრო მაღალი ქულა ავიღე. ტესტირების მერე მაშინ საანახევაში მქონდა გასაუბრება და ჩემ და გასაკვირად ყველანაირი რეკომენდაციის გარეშე ჩემი გვარი დასახელი აღმოაჩინეს იერში. ამის მერე მოყვა სამედიცინო შემოწმება და მე ჩავაბარე ნორმატივები. ხოლოდ მაგის მერე გაარკვიეს, რომ მე როგორც აქამდე მანამდე მქონდა გავლენი რაღაც კურსები უნის ინსპექტორის და მე არ მეკუთვნოდა ნორმატივების ჩაბარება და არც ტესტირების ჩაბარება. ანუ მე უნდა პირდაპირ გასაუბრებაზე უნდა გავსულიყავი და გასაუბრებიდან პირდაპირ მუშაობა უნდა დამეწყო. და მე უკვე ჩამბარები და დანარჩენი ყველაფერი. ამის მერე მიუხედავად იმისა, რომ რამდენჯერმე მივედი და მივმართ ქვემო ქართლის სამხარეოს კადრების გამოფიქებას, ვერცერთ ვერ მივიღე პასუხი. ანუ დაახლოებით 1 წელიწადი გავიდა მაგის მერე. რამოდენიმე თვის მერე 2 თუ 3 თვის მერე მქონდა გასაუბრება ქალაქ თბილისის მთავარ სამმართველოში. გასაუბრებაზე მე ძალიან კარგად მახსოვს, რომ ვიყავით 8 ყოფილი თანამშრომელი. სომეხი ვიყავი მარტო მე. ვიდა მარტო მე არ ვერ გავედი გასაუბრებაზე, მეორე დღესვე დამიწე დამერეკეს და მითხრეს, რომ სამწუხაროდ, ну, თქვენ უარყოფითი პასუხი არის თქვენთვის. ეხლა ბატონობა, აქ არ არის ლაპარაკი რომელიც სამინისტროში რაღაც თანამდებობაზე, ან დეპარტამენტებში, ან განყოფილ, ან სამართველოში, ან სხვა. აქ არის ლაპარაკი ყველაზე დაბალ რგოლზე. უბნის ინსპექტორ გამომძიების თანამდებობა არის ასეთი, რომელიც ნებისმიერ განყოფილებაში თბილისის მასშტაბით შეფიქრით, უამრავი თავისუფალი ვაკანსია. ყველა განყოფილებაში არის თავისუფალი ვაკანსია. რატომ? ჩემი კითხვა არის ასეთი. დაბადებული საქართველოში ადამიანი, დაბადებული გაზრდილი. სპეციალურად რომ ესწავლა ქართული ენა, მე გადავედი ქართველებთან კონდა ურთიერთობა და ქართველებთან ხელობა საქმე. ფიზიკური მონაცემებით მე ნებისმიერი ნორმატივების ჩაბარება შემიძლია და ჩამიბარებია და ბევრი დამიმტკიცებია. ჩემი ცოდნით კიდევ ერთხელ ვამბობ, აკადემია ჩემი დავამთავრე მაშინ, როდესაც უამრავი ადამიანი ჩაიჭა და მაგის გარდა მაგის მერე კიდე მაქვს ჩაბარებული ადვოკატო საკვალიფიკაციო ტესტირება საერთო სპეციალობა. მე ვთვლი, რომ მე ყველანაირ კრიტერიუმს ვაკმაყოფილებ და ეგრეთსა ექსაქმი დავამთავრე. მაგრამ ჩემთვის რატომ არ აღმოჩნდა ერთი თავისუფალი ადგილი 5 წლის განმავლობაში? რომ მე დამიწყო მუშაობა, ის პოლიცია ხო ჩემი ძირითადი სამუშაოა, ძირითადი სფერო. თუ მე ჩემ ძირითად საქმიანობას ვერ განვახორციებ, მაშინ, ну, სწორად გავიგე. ეს ხელი კარგად. მე პასუხი არა მაქვს, რატომ ვერ გადიხართ ამას კონფლიქტს, მაგრამ მე შემიძლია გარანტია მოგცეს მართლა რაც მოხდება ჩემთვის შემასწავლებელია, თუ მართლა თქვენს ისტორიას რაღაცნაირად მომაწყვით, ანუ განცხადების სახით, რომ მე მოვთხოვ შეკასაკავ სამინისტროს, რომ რა ხდება და რეკომენდს გაუწევ, რომ აუცილებლად თქვენ სიმართ მეტი კვადრატი გამოიჩინონ. ეს შემდეგ გავაკეთე მაგავ. მიზეზები, რატო დღემდე, რასაც მე ხა მეკითხები, რატო ხდება ასე, არ ვიცი. რატო ხდება? მე მგონი რომ უსამართლობა ხდება, მაგრამ ესაა ჩემი მოსაზრება, ვიდრე ბატონო პატა, მე უბრალოდ მინდა რომ თქვენ პატარა შედარება გააკეთე. აკადემიაში, აკადემიაში არის პოლიციაში დღევანდელ დღეს ნებისმიერ შოუზე უპრობლემო დაიწყოს მუშაობა. თავარია უკან ზოგ უკან რეკომენდატორი ყავდეს.
დღეს 18 19 20 წლის ბიჯებს ისე შეუძლია დაიწყოთ მუშაობა რომ არც ჯარი არ აქვს გავლენა. თქვენ საკმარისად შე რეკომენდაცია მე ახლა შემელი ანუ ახლა როგორ ამფუჭკი არ ანუ რაღაც გავაფორმოთ და მოგცეთ რეკომენდაცია თქვენ საკმარისია მაგრამ მე მირჩევნია კარტა მისა მიმართო შეგასაბამისოდ კითხო რუსია საკმარისად. ბატონო ბა ერთადერთი მე რაც მე მჭირდება და რაც მე მინდა რომ პატარა თქვენ ყიდავ რა შესაძლებელი მონიტორინგი გაუწიოთ მაგ საკმარისს. თორე დანაჩენს კიდევ ერთხელ გეუბნით. ერთხელ დაუჯერათ ჩამიბარებია მე ტესტირება და გასაუბრებაზე არ გავსულა და კიდევ ერთი განცხადება მაქვს მე დაწერილი უკვე ფალაქსურის ფალას სამართველოში და ველოდები ტესტირებას. ტესტირება იქნება გასაუბრების ეს ვარიანტი ჩემს ახალს დაწერეთ და მეც მომაწოდეთ და მეც მივცემ სწავლობას ამას. ასე მოყვებით შემაშფოთებელია. სამწუხარო ტიპიურია, ნამდვილად რაღაც უნიკალური არა სამწუხაროდ. და ცოტა ამასწრებზე ჩვენ და იმიტომ ამ სწორ ამიტომ ვარ მე ამ თანამდებობაზე რომ მინდეს ყველაფერი აღმოიფხვრას. აი ცოტა ესეთ კონკრეტულ თემებს ჭირდება ჩვენ რათა მე ეს კონკრეტულ თემები აქვს ცოტა უკვე საზოგადო და საყოველთაო თემებად და დიდი მადლობა რომ საკითხი დასვით ბოდიში მე სახელმწიფო სახელით მინდა მოგიხადოთ რომ მას ასახდება ახალგაზრდა კაცი ხარ და მარტო აშკარა ჩავწვო მოტივირებული ხარ ძალიან კარგად მე მას ვეცდები რომ დაგეხმაროთ რათა გავაკვირო რა შეიძლება რატო ეს პრობლემა არის. თქვენ ახლა რამე რო კონდეთ თქვა თქვა ასე ცოდვები ახლა არ გამოხვიდოთ ასე და ასე აღლაპარაკებ თამამად. ეს ხობა თქვენ მართლა თქვენ გუთხელობით მოხარებს ეკლესიაში ინალიეთ. არა. და როგორც თქვა ასე რა შეიძლება მას შეიძლება და მე გეტყვით მაგის მერე ან ლაპარაკია პოლიციას. შინაგან საქმეთა ორგანოებში ლაპარაკია. აქ ყველა მომენტესობა მიცის რომ მაგის გარდა მე სხვა სფეროშიც მოღვაწეობდი და მე რო არ ყოფილიყავ მე რო არ ყოფილიყავი, რა, უფრო სწორედ რაღაცა საბუთებში რაღაცა პრობლემა მქონოდა, რაღაცა, ნუ რა დარღვევები მქონოდა ისეთი, მაგრამ ასეთ შემთხვევაში მე ვერ გავიდოდი და ვერ მიხვდი იმ სფეროში. ასე რომ მაგ საქმეში მე აბსოლუტურად ცუდა, უბრალოდ მე მაინტერესებს. მე პასუხი მაინტერესებს, ჯერ ერთი რატომ ხდება ერე და მეორე თუ იქ დაბთ არა მაგ. ხო, არა, თუ იქება რამე დახმარება რომ უბრალოდ მე ჩემი საქმე ბოლომდე მივიღო. განცხადება უნდა დაწერო და მე იდეალურად გასაუბრეთ სოფურეზავს რაც შეიძლება. მაგას მაგას ვუშო. იდეალურად არის ის სოფური ამ მაგიტულო სამყარო. არა, ეს ჩვენ სამართკო უნდა ეს ჩვენი სამართლინო ისა რა მომენტები და იმიტომ აქვს პრობლემები და უნდა გადავლახოთ თქვენ კარგად ყველაფერი. მადლობელი და მადლობელი ვარო თქვენ ასე კაფეო და სხვა კითხვებს და საკითხებს და ამ გაგებით არ უნდა მოვეკიდოთ ეს აუტანელი უნდა იყოს და უნდა ყველაფერი გავაკეთოთ რომ ეს აღმოიფხვროს მაგრამ ეს გაგებით ვეკიდებით ამას უნდა მადლობათ თუმცა ხოლმე არავინ არ უნდა იყოს ათაკასებს ჩვენ არ უნდა იყოს შემწყვეტები და უნდა მოვიყოთ მაქსიმალურად ეს თემა გეხმართ მართლაც რომ სამ კონკრეტულ თემაა და მართლაც მინდა რომ ეს თემებში იყოს მაქსიმალურად პარშემოთი ახალქალაქში მაგრამ რა შემოვიდეთ და ვარმოს რომ ისავე ქართული ენა და პასუხი არის თქვენ რომ ცი ქართული ენა გასაკეთებს მიიში აი იგივე არის რასაც მაგალითად შეგისალმები ბატონო მინისტრო ბატონო ლევონ ჩვენ პასუხს საზოგადოება ბატონო მინისტრმა ბძანა არა ერთხელ აღნიშნა ხაზი გაუსვარო არჩევნებმა არჩევნები შეიარა დემოკრატიულად ზობა დღეს ვიხავი გაჩერებული შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლის მიერ რომელმაც შემომთავაზა აქტიურად ჩავთვლი ვიხავი საარჩევნო კომპანიაში. რასაც უარი უთხარი, რის შემდგომაც გავილახე, მაგრამ ან არ განმიმარტა რომელი პარტიისთვის უკუნდა მომეგროვებინა ხმები, უარის თქმის ეგრევე გავილახე, მიმართე გენერალურ ინსპექციას. ჩემი საუბარი და ყვირილი იქ ანუ მოისმინა თანამშრომლების ყვირილი გენერალური ინსპექციის ოპერატორმა. ეგ ყველაფერი აღნიშნულია გენერალურ ინსპექციაში, იგი სახალხო დამცველთან, ანუ ყველამ პასუხზე არის და თავის საერთოდ. ვიყავი როგორც ანუ მომიგროვე სომხური მოსახლეობის ხმები, როდისმე დინახევარ დროშით ხელში. არა. ამიიღე ესე რომ თქვა ობივადეურად დიდი ბუდიშის მოხდი. ხო და გზაში მუქარა სიცოცხლის განადგურებით ტყვარში ჩაგაგდებ სომეხი ხარ მაინც არავინ არ გიპოვის ძებნას არავინ არ დაგიწნებს საინტერესოა ხო და უკვე მე რამდენი საინტერესო სასაცილოა და სატირალი რო არ იყოს და მე რამდენი თვეა ანუ უჩანანუაშვილის უცხებიდან პასუხი ვერ მიიღია არა მესმის ახლა აი წინა მიდან გასწოვებით აქ ცოტა ბუნდოვნათაა საქმე იმიტომ რომ ალბათ ეს ესე იყო, მაგრამ მეტი თუ ვერ დავამტკიცეთ ეს ესე იყო. ძნელი იქნება ვიღაცა დაისაჯოს რა. ხო,
მე არ ვიცი უჩანანუაშვილს კითხავ კიდევაც თქვენ საქმეზე, მაგრამ თუ მართლა მოხდა ფიზიკური საქმეა ზეწოლა, კეთებულებებია საჭირო ალბათ. ხოზე გენერალურმა ინსპექციამ რა რეაგირება მოახდინა? გადაანას პირივილი კაბინეტმა, როცა გადაგვიყვანეს ნარკოლოგიური, როცა გადაგვიყვანეს ნარკოლოგიურში, ან მე-12 ოთახისა და შინაგან საქმეთა სამინისტროში, ხო? თავისთავად ნარკოტესტმა აჩვენა, რომ ჩვენ მდამდებოდეთ არანაირი ნარკოტიკის ზემოქმედების ქვეშ და არც ქონდა ჩვენ მოხმარებული. გენერალური ინსპექციის თანამშრომელი მოვიდა ადგილზე და დაეპყრიეს სიტუაციაში და უკვე ნახა, რომ სიტუაცია იყო ჩაწყნარებული. მანამდე ქუჩაში გაგლახეს, შეგვიყვანეს სტროიკაში ორი თანამშრომელი მოვიდა, რომლებიც არიან ძველი თბილისის ქვეგანყოფილების უფროსის მოადგილეები და იძახის 20 წელია კანონს ვარღვევ. თანამშრომელი იძახის მაგას, ხო? 20 წელია კანონს ვარღვევ. ხო, რასაც მოგყვებით საშინელება და ალბათ ასეც არის ნათქვამი, ისე როგორც თქვენ სოხურ წარმომავლობაზეც ალბათ რაღაცა შეხო მოგაკენდეს, მაგრამ თუ ეს არ დამტკიცდა, ეს ამაზე შეიძლება ყველა თქოს ამეთქვია და ანუ საჭიროა მეტი რაღაც მტკიცებულები მართლა მე ხლა როგორ შემიძლია დაგეხმაროთ, არ ვიცი, იმ შემთხვევაში ვიცი როგორ დავეხმაროთ და როცა უკვე ტელეფონი დამიბრუნეს, როცა გადავყავდით ნარკოლოგიურში, ხო? ტელეფონი დაგვიბრუნეს და თანამშრომელი შეცდა, ესე ვთქვათ, ჩავდე ტელეფონი და დავრეგე 126-ზე, ოპერატორმა ყველაფერი მოისმინა, როგორ იგინებოდა თანამშრომელი და ყირო და ოპერატორი 126 და ოპერატორმა შემდგომში ბრძანა, რომ მე ყველაფერი მოვისმინე და საქმის ფულში ვარ, როგორ მოიქცეს მესმოდა, ანუ იმათი შეძახილებები და ყვირილი და უჩანანუშვილო. ეხლა სადაა თქვენი საქმე? ანუ რომელ წებაშია თქვენი საქმე ამ ეტაპზე? Ну они как стрелочники друг другу передают и мне письма присылают. Говорит, кто говорит, кто сказал? Гари Асланья. Асланья. Рогали Убани. Звели Тбилиси. А где это здесь? Звели Тбилиси Харпутис. Это произошло на Европис Моедани во время вербного воскресенья. В этом году? В этом году, да, в этом году. Значит, во время вербного воскресенья. Какой полицейский ведь ლაშა ნარსია, როცა იყვნენ მან თანამშრომლებმა, რომლებმაც დაგვაკავე, გაგვაჩერეს, სანამ მოვიდა ობა ნარსია, როცა მიულოცე იგივე ბზობა დღე, ცინიკურად ვა, სომხებიც ქრისტიანები ხართ და იქით იმაზე წავიდა უკვე ქიშობა, ხო? ცინიკურად ვა, სომხებიც ქრისტიანები ხართ, როცა განუმარტე ხო, რომ ორი ქრისტიანული კონფესია აღნიშნავს ზობის ბწინვალე დღესასწაულს, იმათი მხრიდან უბრალოდ წავიდა ცინიკური და დამცინავი შეძახილებები, ხო ბატონო? საგებია. და ანუ ზობის რაღაცები არ წინასაარჩევნო კომპანია. არჩევნებია წინასაარჩევნო კომპანია. უბრალოდ მე მართლა ბატონი ვალიც თავისი კონტროლის ქვეშ აიყო სამსახურში. უბრალოდ არიან ლეონ ჩიტილიანი, ეს ბიჭები, რომელიც სომხობაში ცნობილი პიროვნებები არიან და მართლა შეეძლოთ და შეუძლიათ ხალხის მობილიზაცია, ამათ არავინ არ მიმართა და ჩვენ ვიცნობ ხო ყველას, ჩვენს გარემ მიმწარია და თქვენ არ გიცნობ. შემდეგ რატომ გადაწყვიტეს ბატონოა პიროვნება ხართ, რომ არა, გადმართა ბატონოვანი, ჩემ წოლოვანებაში და ასაკით საკმაოდ უპროსებში საკმაოდ ვერ ვიტყვი, რომ ცნობილი პიროვნება ვარ, მაგრამ აქტიური პიროვნება გახლა ვარ. 15 წლიდან ქველმოქმედი ადამიანი ბრძანდები, სოსოცინსაძეს მოსწავლე ვარ, დავამთავრე დიპლომატიური აკადემია, ექს დიპლომატი გახლა ვარ, საგარეო საქმეთა სამინისტროს ყოფილი თანამშრომელი, მაგ საკმაოდ ისეთი დიდი რესურსი. მე ეს ბატონთან წავედი და შენ მის გუნდში ჩაეწერეო. არა, მე ამას ხუჩას კითხავ ნანუასის, მაგრამ ცოტა ხლა ამ სფეროში მართლა ბევრი მუშავია და ძალიან ბევრი ეს არის ბევრი ფაქტი, ყვები როგორც შემოწმება რთულ იქნება, მაგალითად მიყვეთ იმისა, რომ თვითონ დაწუნებულო შეიძლება დაკენებდნენ ეთნიკურ ნიშნით, ამას ვერ დამტკიცებ, თუ იმათ თვითონ არღია ჩანაწერი არ არსებობს, ხო?
ამიტომ შესაძლებელია შეიძლება იყოს რატო ახო მოიწა. Да, я тоже задал вопрос. Я тоже вот. Экс сотрудник органов внутренних дел. Слушай, какой статьи они попали на тебя? Вообще нет. Просто так ничего не бывает. Он еще обращается. Хасрал, мобзан, машина, да, да, ликует. Я вот знаешь, просто как. Он обращает, даже полиция останавливает меня, переводит на галгический, на Николозова. И начальник, замначальник милиции просит у меня дело. Я его спрашиваю, какое дело? Он говорит, скажи кто-нибудь, кто продает наркотики. Вот. А ты сам связан с этими наркотиками? Абсолютно нет. Я его спрашиваю, ты своё тебе? Ну, это Киля, он сказал, я Марту Урин, гнал, я порыл. Рафу Джан. А вот я вам скидхал, вот он лучше нам вашу скидхал. Марта, цехлав. Цехлав. Марта, кто вот хуэлла, сейчас пактем шлёх тебе. Указрава, ты шлёх. Указрава, Марта, Гурис Адамьян, не хуэлл ганарсен бобен, сам сахурепши. Да шара გამორცხული რომ მართლაც არა მარტო სოფლის მართ კათოლიკოსი მართაც ხდება უამრავი ესეთ ფაქტები თუ ადამიანი უღირსია და გარეწარია მიზეს ანასეცი პოვის ანასეცი პოვის უნდა ადამიანი დაამციოს ამიტომ თუ მართლაც ეთიკური ნიშნის გამო ან რელიგიური ნიშნის გამო ხდება რაღაცა პრობლემა მაშინ რაც შეიძლება საფათ რომ ხვდე ჩემთან მაქსიმალურად ჩავერთვები ამ პროცესებში ამასაც გავიკითხავ მაგრამ აი ახლა აი შინაგანი განწყობა ისეთი რომ თითქოს აქედან არაფერი არ გამოვა იმიტომ რომ კვალი იკარგებასავით. თუმცა თქო და უჩას თხოვ რომ თუ არსებობს ხემოსაკედი ფაქტები, მოდი მივდეთ ბოლომდე. თუ საჭიროა ჩემ ჩართოს მე ჩავაწერე მაგრამ. რაც უფრო ხელყვალზე მომატვი და არ არის გამ არა ვარ გარანტირებული ხვალ არ შეიძლება მოხდეს ზარგა შეიძლება. არა ვარ ჯეკი იდეალურ საზოგადოება. კაგა თუ თითქოს და ახლა გასამალი არაფერი არა ჩვენ შორის. ამიტომ რაც უფრო სწრაფად მოხდება შეთქობინება ნამდვილად პირდაპირ ჩემთანაც ლევონისაშვილები და არ არსებობს რომ მე არ პარტნიორებზე ან ტელეფონს ან რაღაც შეთხობინებას თუ ეს ასე არის თუ მართლაც ეს ჩემს მიუღებელია ეს ისტორია მოგონილიც რო იყოს არა უკვე მიუღებელია და აშკარად ჩანს რომ იქ არის მარცვლები სიმართლისა თუ რომ შევსები ვარ მეც და ბევრ შევსები ვარ ჩოთაგანი ამას ყველაფერს ეს უნდა ეს უნდა მოისპოს აუცილებლად და ამის ამ დაშვება შეიძლება არანაირად. ამიტომ თქვენთან, იმიტომ ვარ, იმიტომ მოხვდით ალბათ თქვენ დღეს დრო და მიწა დიდი მადლობა ამისათვის, რომ ჩემთვის ზოგ გამონახეთ, რომ ესა ქვია, თუ ხართ ხო, მარტო ჩვენს გარდა, ჩვენი პირადი ოჯახი და პირადი ინტერესი გარდა გვაინტერესებს რა ხდება საზოგადოებაში ქალაქში, არა, იმიტომ ამიტომ ხართ ხო და ბერთოქონ თქვენთანაც ასეთად გიცხოთ. ამიტომ მართლაც უნდა შევებრძოლოთ აი ამ უსგავსულებებს, რაც არის. და უნდა ვიხმაუროთ ამაზე და მართლა როგორც სხვა ქვეყნებში, ამერიკა იქნება თუ როცა პოლიციელი მართლაც არის ხოლმე, რომ ჩენის სკანდალები ხდება, როცა იგივე ბრიტანეთში ვნახულობთ, როგორ რასობრივია სხვა ნიშნის გამო პოლიციელი როგორ უწოდდება მოქალაქეს და მე მთელი საზოგადოება ამაზე ის არის. ანუ ამის გამო დაცულები არ არიან, მაგრამ არც საზოგადოება არ ჩუმდება ამის გამო და რა თქმა უნდა იჯება ეს ადამიანი, ვინც ამას დაუშვებს. ამიტომ მართლა მინდა რომ ჩვენ ესეთ ხალხი გამოვაშკარებო და მართლა დაცულები ხალხი არსებობს. არანით არ გაწყობა არ ამბობ ხარ რომ არა ეს გეშლება, არა. თუმცა მკითხებულებები არ არის და ძნელია ახლა მიუძიოთ ბოლომდე, მაგრამ ის რომ ასეთი ადამიანები არსებობენ და საჭიროა მათთან ბრძოლა, ამას შეიძლება ზრუნავდეს და მართლა მეტად თქვენ გამომიკროთ მე და მაქსიმალურად ამაში ეს ინსპექციის ოპერატორი 126 რომელმა ალბათონმა მოისმინა ის ნაწილი მაგათი საუბრის ხმირი შეძახილებული. ამიტომ საჭირო სამი შემოწმება ახლა საჭირო. რამდენად ასე თქვენ ამბობთ იმას მე დიდი შემოვნებით თხოვ ხალხს რომ მაქსიმალურად ეს ყოველს უკუცა ჩემთვის მნიშვნელოვანია კონტროლზე აყვანილია და რომ ეს საქმე მიყვანო ბოლომდე. კარგი, ესე იგი უკაცრავად უკვე საკმაოდ გვიან არის და მე თუ არ ხდები ორი ხელი იყო ორი კითხვა იყო და შეიძლება ბატონო პარა თქვენ როგორ გაქვთ ორი შეიძლება მაშინ გიორგის უნდა დაკითხვის და თქვენ მოგძანდი და ერთი პატარა კომენტარი მინდა ამას უნდა დაკავშირდეთ ბატონო პარა ამ რაც ბრძანა რომ ამაზე ხმა უნდა ამოვიღოთ მე ვეთანხმები ბატონ პარას იმიტომ რომ მოგეხსენებათ რამოდენიმე დღის წინ სიონის ტაძარში მოხდა ამაზრზენი ფაქტი, ერთზოდ სასულიერო პირმა, мама დავით ლასურაშვილმა 10 წლის გოგონას, რომელიც არის ჩვენი მრევლის შვილი, ინასუკიასიანის შვილი, იმის გამო რომ მან ჯვარი გადაიწერა მარცხნიდან მარჯვნივ, მან უთხრა რომ შვილოშენ არასწორედ იწერ პირ ჯვარსო და
მერე ბავშმა უთხრა მე დედასთან ერთად სომხურ ეკლესიაში დავდივარო და იქ ასე მასწავლესო. შემდეგ ამ სასულიერო პირმა ბრძანა რომ ის ადამიანები რომლებიც სომხურ ეკლესიაში დადიან და ზოგადად სომხური ეკლესია შორს არიან ღმერთისგან და ბავშმა ჩართვა და ზოგადად ასეთი ადამიანების ყოფნა ქართულ მართლმადიდებლურ ტაძარში არ არის სასურველიო. ბავშმა ჩათვალა რომ სასულიერო პირი ეუბნება წადი ტაძრიდან და გავიდა, შემდეგ დედას მოუყვა, დედამ ეს ყველაფერი გაასაჯაროვა, ჩვენ სპეციალური განცხადებას მიუძღვენით ამ ფაქტს და მიმართეთ პროკურატურას, უკაცრავად მიმართეთ საპატრიარქოს თხოვნით, რათა საზოგადოებაში რელიგიური ნიშნით სეგრეგაციას, საზოგადოების დაყოფას ხელს არ უწყობდეს. აღსანიშნავია, რომ იმავე დღეს, იმავე სასულიერო პირმა თქვა, რომ ის, რასაც ბავშვი ამბობს, არ არის სწორი, მე არ გამიგდიაო ბავშვიო ტაძრიდანო, მაგრამ მართლმადიდებლური ტაძარი არის მხოლოდ მართლმადიდებლების სამლოცველო, რაც ჩემი აზრით არ არის სწორი, იმიტომ რომ ჩემთვის მე ვარ სომეხთა ეპარქიის სომხური ეკლესიის მრევლი, დარწმუნებული ვარ თქვენთვისაც იგივე არის. ჩვენთვის სიონის ტაძარი იქნება სვეტიც ყოველ თუ ნებისმიერი მართლმადიდებელი ტაძარი არის ისეთივე უფლის სახლი, სადაც მე შემიძლია ვილოცო, როგორც მაგალითად ეს ტაძარი, რომლის მახლობლად ვიმყოფებით. სამწუხაროდ საპატრიარქოს წარმომადგენელმა მამა მიქაელ ბოტკოველმა სპიკერმა მან თქვა, რომ მე არ მჯერა, რომ იმ შემთხვევაში სომხური ეკლესიის მრევლის მიმართ მოხდა ასეთი ქსენოფობიური ფაქტი. ამით სამწუხარო არის ამის კონსტატაცია, მაგრამ კონკრეტულმა ამ შემთხვევაში ყველაზე გავლენიანმა ინსტიტუციამ ჩვენს სახელმწიფოში ხელი დააფარა კონკრეტულ სასულიერო პირს, რომელმაც ჩაიდინა ასეთი, ჩემი აზრით, აბსოლუტურად მიუღებელი ქმედება. და ბატონმა რატომ მოუყევი ეს ისტორია? ბატონმა ყაატამ ბძანა, რომ ხმა უნდა ამოვიღოთ ასეთი შემთხვევების წინააღმდეგ. ჩვენ ხმა მოვიღეთ და ვნახეთ ერთი რამ. საქართველოს საზოგადოების აბსოლუტურმა უმრავლესობამ, ქართველთა აბსოლუტურმა უმრავლესობამ თქვა, რომ იმ სასულიერო პირის მიდგომა მათთვის არის მიუღებელი. არ შეიძლება ასეთი დამოკიდებულების გამჟღავნება ამ შემთხვევაში 10 წლის ბავშვის მიმართ, რომელიც არის სხვა ეკლესიის წარმომადგენელი, ან ზოგადად. და ეს არის შედეგი იმისა, რომ ხმა იქნა ამოღებული. უპირველეს ყოვლისა, ჩვენ აქ რამოდენიმეჯერ დავსვით კითხვა, ბოდიში გიორგი, ჩვენ დავსვით კითხვა, თუ აბა სახელმწიფო ამასთან დაკავშირებით რას აკეთებს, ან რა პოლიტიკას და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ იცოდეთ და ვიცოდეთ, ჩვენი პრობლემების უპირველესი გადამწყვეტი ვართ ჩვენ თვითონ. არც ერთი სახელმწიფო მოხელე არასდროს არ მოაგვარებს ჩვენთვის პრობლემას, თუ პრობლემა პირველი არ იქნება მისთვის მოწოდებული და მეორე. თუ კი სახელმწიფო მოხელე არაჯერო უნდა დასრულებს თავის საქმიანობას, ჩვენ თუ არ ავიღოთ ჩვენ ხელში ჩვენი ლეგიტიმური ინტერესების დაცვა. შესაბამისად, ბატონ პატას ვეთანხმები იმაში, რომ აუცილებლად არ უნდა გაუჩუმდეთ მაშინ, როდესაც რაღაც არასწორ დამოკიდებულებას აქვს ადგილი. ბატონ ვანს უნდა რაღაცის თქმა, რა ძალიან კარგია. რა თქმა უნდა, თუ გნევა გამორჯანდი და აქ ბრძანეთ. თუ გიორგიმ და გიორგისნაირად. კი ბატონ, გიორგი, დასვით. პირველში მინდა მადლობა ჩვენ თავი როგორ წარმოვაჩინე. გიორგი ტომასიანი, თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტი. მინდა ცოტა გლობალურად შევხედო დღეს ნახსენებ თემებს. ძალიან რატომ არის მნიშვნელოვანი უმცირესობების უფლებების დაცვა და ზოგადად სომხური უმცირესობის. ამ შემთხვევაში ჩვენ საუბარი გვაქვს და კონკრეტულად ეხება ეს ახლობდა ოკუპირებულ ტერიტორიების საკითხს. ჩვენ ვიცით, რომ რა თქმა უნდა ცხოვრობენ ჩვენ ძმები აფხაზები, ოსები, მაგრამ სომხებიც არიან მაგალითი აფხაზეთში. ჩვენ თუ არ დავანახეთ მათ კარგი მაგალითი იმისა, თუ როგორ ეპყრობა საქართველო თავის მოქალაქეებს უმცირესობის, მათ შორის რა თქმა უნდა რესტიტუციის საკითხი არის აქ. მათ შორის არის უმცირესობის უფლებები, რელიგიური საკითხი, სკოლაში ქართული და სომხური ენის შესწავლის საკითხი, სკოლების პრობლემა, იგივე პოლიციის საკითხი, რაც ახსენეს. თუ ჩვენ ვაჩვენებთ, რომ მაგალითად საქართველოს პოლიციაში სომეხსა შეუძლია მსახურობა, ამ შემთხვევაში ჩვენ ძალიან კაფიო ნიშანია ეს, იგივე სომხებისთვის აფხაზეთში, იგივე აფხაზებისთვის, რა თქმა უნდა, ოსებისთვის, თუ რა ცუდ მდგომარეობაში ვიმყოფებთ ადამიანის უფლების მხრივ. მათ შორის ჩვენ ახლა ევროინტეგრაციის გზაზე ვიმყოფებით და ამიტომ ჩემი მოქალაქის პოზიციაა, რომ ჩვენ უნდა მათ შორის თქვენ უწყებას მაქსიმალურად უნდა გავაკეთოთ ის, რათა დავიცვათ აქ
უნქლებები არამხოლოდ სომხების, მაგრამ მათ შორის უმცირესობების და ყოველ დარგოლ უფლებაზე მაქსიმალურად უნდა რეაგირება გავაკეთოთ, რატომ? იმიტომ ეს არის ძალიან კაფეო მაგალითი. ამით ჩვენ აქ თუ იქნება დაცული სომეხის უფლება, აქ თუ იქნება დაცული რელიგიური უმცირესობის უფლება, მათ შორის მუსლიმების, რაც აჭარაში იყო და სხვა რეგიონებში, თუ ეს იქნება დაცული, ჩემი აზრით, აფხაზეთში ჩვენ უფრო წინ წვაგდება ურთიერთობის და თუ ჩვენ მართლა მივედით ევროპულ დონემდე და ეს უბრალოდ სიტყვები არ არის, ევროპული ღირებულებები არ არის, ფაქტია, თუ ჩვენ მივედით და ჩვენ უნდა მივედეთ, შესაბამისად ჩვენ გვექნება უფრო დიდი შანსი დაბრუნების, რა თქმა უნდა, ორ მხრივით სახალხო დიპლომატიას, რადგან იყოს საუბარი. ამიტომ ჩემი როგორც მოქალაქის მოწოდება თქვენსადმი და მთავრობისადმი, ჩანანუაშვილის მათ შორის, როდესაც საუბარია ესეთ დარგებზე, მაქსიმალურად მოახდინოთ ამაზე რეაგირება, პრევენცია, რადგანაც ძალიან სენსიტიური თემებია ჩვენთვის და ეს ყველაფერი ჩვენ ჩაკეტილ საზოგადოებაში არ ცხოვრობთ, გადის საზღვრებს გარეთ, გადის მათ შორის საზღვრებს გარეთ, საზღვრებს გარეთ, მათ შორის საზღვრებში, აფხაზეთში გადის, სამაჩაბლოში გადის და ამიტომ ჩვენ უნდა ძალიან კაფიოდ და ძალიან ჩქარა მოახდინოთ ამაზე სათანადო რეაგირება. ყარეთო პოზიცია იყო დიდი ბოლო გეთახმებით აბსოლუტურად პოზიციას ბატონ ვანს უნდა და თუ არ ხდები პოზიციის გამოყოფა მობძანდით ბატონოვან რომ ჩავწერო და მე ვთარგმნოთ სომხურად და ჩვენ თანამოქალაქეებს რომ მოახსენოთ იმის სახე ბრაბოზანა ბატონო მინდა მიესალმო ამ ტრადიციას რომელიც არსებობს ამ სახში ჰაერკულის ცენტრში რომ ხდებით საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებს, მინისტრებს, სხვა გამოჩენილ პოლიტიკურ და საზოგადოებრივ მოღვაწეებს. ძალიან კარგია და ეს დიალოგი არსებობდა. მარტო მე ერთი რამე არ მესმის. აი ეს სლოგანი რას ნიშნავს? რომელი? აი პოლიტიკური მონაწილეობა. მონაწილეობა დიალოგის გზით. დიალოგის პლატფორმა პოლიტიკოსების, საზოგადო მოღვაწეების და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლების და საქართველოს სომხურ სათვისტომო შოუს. ანუ ეს თქვა მე ჩემი სამართალი სუ ბატონი პაატა. არა, მე ალბათ ჩვენთვის ყველასთვის რა იმედა რომ აქ რაასნაირი ნამიოკი აქვს დიალოგი, რა დიალოგი არსებობს ნებისმიერი მინისტრი რომელიც ჩამოდის, ნებისმიერი ჰაერკულიდან მეოფედან დაწყებული რო აქვს საშუალება მიმართოს ქვეყნის ხელმძღვანელობას, ეს არის ნორმალური ვითარება, დიალოგი და ესეთი დიალოგის გზი და საქართველოს სომხურ სათვისტომო შორის თუ საქართველოს სომხურ სათვისტომო წარმომადგენლებს შორის თუ ეს არის ის სომხურ სათვისტომო რომელიც თქვა საიტებში ძრამბელი მასალა იბეჭდება ამას არ გულისხმობთ, რა? ჩვენ ახლა მინდა უბრალოდ გითხრათ, რომ დია ბატონო ვანჯა, დიალოგი ეს როცა დიდი კონფლიქტია, როცა მე მართლა არ მაქვს შესაძლებლობა შევხვდე ვიღაცას, მე გქოთ ცოტა ფრთხილები ვიყო. ახლა რაც ბატონო მურადიანმა თქვა, რაც ბატონო გარეკა, რასაკვირველი არის უამრავი საკითხი. დია. რასაკვირველი. დია. ნო. არის უფრო მეტი საშუალება, რომ აუზაური არ აღწეხოთ, მიმართოთ. ბატონ პაატას მიმართოთ, ბატონ პრემიერ-მინისტრს, სხვებს, სოციალ სუბარს, რომელიც ნუ ჩვენ ხალხთან ძალიან კარგ ურთიერთობებში არის, როგორც ბატონი პაატა. ნუ არ არსებობს, რომ რაღაცა საჯარო რაღაც ჟღერობა მიწერთ იმებს, რაც სამწუხაროდ, ნუ აი როგორ გითხრათ, ახლა შეიძლება ეს ის აუდიტორია არ არის, არა და ანუ თქვენ წინააღმდეგი ბრძანდებით გაჟღერები პრობლემები? მე წინააღმდეგი არა ვარ. მე მინდა ანუ აზრი მე გავიგე. მეორეჯერ ჩვენ თუ გვაქვს რაღაც პრობლემა ამ აკიტის გოგოსთან, მურადიანთან, გარიკასთან, ავიღოთ, წავიდეთ, მითხარით მე და გადავწყვიტოთ და დავეხმაროთ ამ ხალხს. უბრალოდ არ გავახშღეროთ და არავაღეროთ ხალხს. მე ამის მომხრე ვარ. და მე კიდე რისით მომიდა, რომ ესეთი შეხვედრა, სადაც 20 კაცი ვარ შეგრეული, მე ვთვლი, რომ თქვენ შეგიძლიათ იმსახურებს ნებისმიერი პოლიტიკოსი, ნებისმიერი საქართველოს მინისტრი, რომ ჩვენ
დავაქირაო დიდი საზოგადოება, მარტო ის ხალხი რომ დარბაზი დავიქირაო, თუ საზოგადოება. დარბაზი დავაქირაო და დავიქირაო, საქმეა. იმიტომ რომ მარტო ანუ საზოგადოებრივი დაქირავება როგორ შეიძლება? არა, საზოგადოებრივი ახლა გამიჭირო, გამომიჭირო. მე ვამბობ იმას, რომ მარტო ის ხალხი რომ ის მარტო თბილისში, სკოლებში, ახლა სამი სკოლაა. სამხურანოვანი. ამ სამ სკოლაში არიან დაახლოებით 103-105 მასწავლებელი. არის თეატრი, სამხურანოვანი, თაგით სამსახურეული მოღვაწეობი ასრულებენ, то есть აკეთებენ სამხურ საქმეს. სკოლების სახელმწიფოებრივ საქმეს, რა თქმა უნდა. ეს სამხური საქმე რომელია უკაცრავად? მე ბოდიშკეთი, მე ვარ. ახლა ჩვენ აქ სამხურ საქმეს ვაკეთებთ სახელმწიფოებრივ. მე ვამბობ, რომ ის სკოლის მასშტაბები, რომელიც იღებს საქართველოს ბიუჯეტიდან ფულს და ასწავლის სომეხ ეთნიკურ სომეხ სამხურ სკოლაში, ესეთი რამე, ნუ სერიოზულად იყო. ეს არის საქართველოს სახელმწიფოებრივი საქმე. ეს არის სომხური სკოლა. ეს არის სომხური. ეს არის საქართველოს საჯარო სკოლა. საჯარო სკოლა, სადაც სწავლა მიდის პირველ კლასიდან მე-12 კლასამდე სომხურ ენაზე. ის რომ ინგლისური სწავლება ნიშნავს თუ არა, რომ ეს არის ინგლისის საქმე. ახლა ჩვენ რატომ უნდა მოიწვიოთ? მე ვფიქრობ, სოფლიოში არ არის სკოლა, მართლა არ არის სკოლა, სომხური სკოლა, სადაც პირველ კლასიდან მე-12 კლასამდე ამ სკოლაში ისწავლებოდეს უამრავია. პირველ კლასიდან მე-12 კლასამდე სომხურს ენას არს ვის არ მოგცემ სკოლის? სამი სკოლა კიდევ სკოლა საერთოდ არ არის. მე მინდა ვთქვა, რომ აი ეს ხალხი შევაგროვოთ. თეატრში 100 კაცი, 60 მსახიობი, არასამთავრობო ორგანიზაცია მარტო თბილისში 50. то есть დიდი აუდიტორია მინდა, რომ აი ესეთი შეკითხვები რაც არის ministrevtan sakartvelos dasasisia batonova ukatsravi ar rogor ari batonova kitva gavojit me minda ro eseti shekvedebi auditoria epos martali amashi geta da amazam tqeva guli ro arunda ipot arunda ipot ots chven პიარისტის არ მუშაობ და პატამს ზაქარიაშვილმა ინტერვიუის ანუ შეხვდა. მე მინდა რომ ხალხმა ბევრმა გაიგოს ის რომ აქ თქვენ პირველ რიგში ჰაიატონია დაინტერესებული რომ ვიყოთ ცოტა აქტიური. ჩვენ აქტიურები გვინდა არა ტელევიზორების წინ, არამედ გვინდა რომ ეს საკითხი თუ არის პრობლემა წავიდეთ და გადავჭრათ. მართალია. გამიგეთ? ამაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ ხაი ბატონმა პატამ ბრძანა რომ ხვალე იწება პრეზიდენტის სომხეთის პრეზიდენტის ვიზიტი, ხო? ეხლა როცა 2 დღით ადრე, 3 დღით ადრე რაღაც მომენტები ხდება ჩვენთან დაკავშირებით ამ ვიზიტის წინ, ნუ გამიგეთ, ნუ როგორც აი მე ეკელეპარება რომელი პოლიტიკურ დიალოგზე ლაპარაკი როცა არის რაღაც ნუ როგორ გითხრათ, ნუ აქ გამოსწრების საქმე არ არის, აქ არის ელემენტარული პოლიტიკური აზროვნება, რომ როდის ვთქვათ, სად ვთქვათ, რომელ საძზე, რომელ უბანში. გასაგებია. ვის, ნუ ეს არის. ესე როაკეთებ დიდ საქმეს, მე ამაში ვეთანხმები და ვიცი რომ ბატონი პალატაც მოდის და გასაგებია. ამასთან დაკავშირებით შეიძლება და ამით მე მგონა და დაკვირვებული ვიყავი რომ დღეს ბატონ პაატას ვეთქვით რომ ისიც სკოლებში იწება ამ ორ სკოლაში გვაქვს პრობლემა პირველ კლასებთან დაკავშირებით ჩვენ ქალბატონ თამარს მივმართეთ რომ გთხოვთ ამ ორ სკოლაში გდამის 100 სკოლაში და ყოფილი 103 სკოლაში რომ პირველ კლასელებს შოპლებს არ უთხრან, რომ ეხლაც ეუნებიან, რომ ისიც რა, სომხურში არ იქნება მიღება, წაიყვანე თქვენი ბავშვები. კიდე კარგია, ნუ თქვენ ქართულში არა, არა, რუსულში წაიყვანეთ. То есть ყველაფერს საკეთებენ, რომ ეს სომხური სკოლის პირველი კლასის, თქვა 10-15 კაცი არ შევაგროვოთ. აი მე ძალიან აქ ვთხოვთ, ეს პირველი პრობლემა ეხლაც სამინისტროსთან უნდა მე ესე მგონია რომ რეკომენდაცია გაუწიო თუ არის მსურველი ვისაც უნდა თავისშვილი წაიყვანოს სომხურ სკოლაში ნუ ქნიან და მეორე მეორე მეორე
ხო საკითხი მაგრამ ესე ვიცი სადაც მუშაობს მუშაობს რომელი სკოლა 92-ში ხო ვიცი ნობიანო დროებით და მეორე რომ ყურადღება მივაქციოთ ქენი სამინისტრო ყურადღება მიაქციოს სკოლის დამთავრების შემდეგ ამ წელს რომ უფრო მეტი ვთქვათ ამ შემთხვევაში სოფური სკოლების კურსდამთავრებულები რო მოეწონ აი ამ პრეზიდენტის პროგრამით. აი ეს არის ყველაზე აქტუალური ჩვენთვის, რომ ამაზე მეკითხოთ. დიდი მადლობა და დიდი მადლობა თქვენ რო ესეც შეხედავს. აი ბატონო ვანეკა თქვენაც ხოვეთ მე ამას ვერ დავიმახსოვრებ და რა თავარია ეს არასერიოზული ასე მაშინ მჭირდება მეტი ინფორმაცია ხო მე მივიდე განათლების მინისტრთან და ჩორობასავით გავომივა, რომელიც სკოლაში ბავშვებს ეუბნებიან, მშობლებს ეუბნებიან, ბავშვებს სკოლაში აგვიყვანო. უფრო მეტი კიცები მიჩნდება რა ინფორმაცია, რაღაც რომ და ცოტა ციტოში ხო. თუ არ ჩეს ვიღაცა მასწავლებელი, მას გვარი სახელი სამას ამბობს. იქნება რომ ნამდვილად ჯავახეთის და თბილისის შორის რაღაცა ხიდი დავამყაროთ, რომ ნამდვილად ეს ადამიანები თავი იგრძნონ საზოგადოებაში მონაწილეები და საქართველოს ცხოვრებაში იყვნენ ჩართულები მეტიწილად, რასაც ვცდილობდა, რასაც მუშაობდა. თქვენს ნებართვი ბატონობა და დამსრე საზოგადოება მე მინდა ბატონვანს გამოვეხმაო, რომ პრიოს პოლისა მადლობა მინდა გადაგიხადოთ გამოსილების გაზიარებისთვის. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის, ახალგაზრდა თაობისთვის თქვენი გამოსილების შესახებ მოსმენა, იმიტომ რომ ალბათ ეს გამოგვაგება მომავალში, რაც შეეხება ამ ლოზუნგს, ხო, რა თქვენ დევიზს, რა თქვენ ბრძანეთ პოლიტიკური მონაწილეობა დიალოგის გზით და თუ არ ვცდები თქვენ ეს ბრძანეთ, რომ ამ კონტექსტში არ არის მართებული პრობლემების წარმოჩენა საჯაროდ, მაშინ როდესაც შეიძლება, ну, ეს გავიგემე, თუ ეს ასე არ არის კარგია და რა ეს როგორ ჩანს? ეს ჩვენ მიჩეულია ჩვენი პური აფხაზეთთან, ოსეთთან, ბალტი იმის იმას რა ქვია ნესტის პირაქი. იქ ხარი ეს დიალოგი ჩვენთან არის. ჩვენი მიზანი ამ დევიზის მიზანიც მათ შორის და სახელმწიფო მოხელეების, დიპლომატების, საზოგადო მოღვაწეების მოწვევა და მათთან ასეთი საუბრის გამართვის მიზანი არის ზუსტად ის, რომ ჩვენ დიალოგის კონტექსტში, დიალოგის ფორმატში შეგვეძლოს ჩვენთვის საჭირო საკითხების წარმოჩენა, შემდეგ უპირველეს ყოვლისა ინფორმაციის გაცვლა და დიალოგი. დიალოგს როცა ამბობ, დიალოგის დეფიციტი გვაქვს ჩვენ, არა გვაქვს დიალოგის. ბატონოვან, მე დარწმუნებული ვარ, თქვენ ნამდვილად არ გაქვთ დიალოგის დეფიციტი სახელმწიფო მოხელეებთან ურთიერთობაში, მაგრამ ხო, თუ შეიძლება ამას ბატონოვან, თუ შეიძლება, ესე იგი, რა თქმა უნდა, დიალოგის დეფიციტი ნამდვილად არ გაგაჩნია თქვენ სამეცნიერო მოხელეებთან ურთიერთობაში, მაგრამ ჩვენთვის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ამ ყველაფერს ვიწერთ და შემდეგ თარგმნით სომხურად და ინტერნეტში განთავსებული ფაილი ხელმისაწვდომი ხდება აბსოლუტურად ყველასთვის, ვისაც აქვს მიწდომა ინტერნეტთან და კიდე ერთი რამ, თქვენ ძანეთ, რომ თქვენ წუხართ იმის გამო, რომ არ არის საკმარისი რაოდენობა. რა თქმა უნდა, ყველასთვის არის ღია ეს შეხვედრები და მოდის იმდენი ადამიანი და იმდენი კითხვა არის, უფრო მეტიც არის, რამდენი დროც გააჩნია სტუმარს ყოველთვის, ეს პირველი, ანუ საკმარისი არის. და მეორე, თქვენის ნებართვით მე მოგაზრდით მომავალში განცხადებას ჩვენი მომავალი შეხვედრების შესახებ და იქნებ თქვენ გაზეთში გამოაქვეყნოთ ვრასტანში, იმიტომ რომ თქვენი გაზეთი საკმაოდ იკითხება საქართველოს მასშტაბით და ხალხი გაიგებს იმის შესახებ, რომ ასეთი შეხვედრები იმართება. ჩვენ ამის შესახებ ინფორმაციას გვავრცელებთ სხვადასხვა შესაძლებლობით, მათ შორის
დარწმუნებული ვარ თქვენც მიიღეთ SMS-ი ჩვენგან რომ დღეს იქნება შეხვედრა ბატონ პაატასთან ჩვენ ვავწერებთ SMS-ი ჩვენ ვავწერებთ ინტერნეტით ელექტრონული პოსტის მეშვეობით და თუ გაზეთი ვრასტანი რომელიც არის ჩვენი გაზეთი იმიტომ რომ არის სახელმწიფოს სახსრებით დაფინანსებული და სახელმწიფოს ფულს ჩვენ მოხდით რომ არსებობდეს ეს ბიუჯეტი თუ ამას ბატონო ვან თუ ამას თქვენ იკისრებთ ჩვენ მხოლოდ მადლობლები ვიქნებით ამისთვის მადლობა